საღამოშიდობის ფოტო გთხოვთ, რომელიც მომზადებული გვაქვს და დავიწყებ საუბარს. მე გაჩვენებთ ძაღლს, რომელიც შეიძლება თქვენ გეცნობოდეთ, მაგრამ შეიძლება არც. ეს არის მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ცხოველი. ის ერთ საუკუნეზე მეტი ხნის წინ ცხოვრობდა რუსეთში. ახლა მისგან დარჩენილია მხოლოდ ეს ფიტული, რომელიც მეცნიერ ივან პავლოვის მუზეუმში დგას. დიახ, ეს არის ცნობილი პავლოვის ძაღლი, ეს სახელი მაინც უნდა გქონდეთ გაგონილი. ზოგადად თუ ძაღლს დაანახებს საჭმელს, მას ნერწყვი მოსდის. ეს ბუნებრივი რეფლექსია. ზარის ხმაზე ძაღლებს ზოგადად, გაქრათ ჩემი ძაღლი, ზარის ხმაზე ზოგადად ძაღლებს რაიმე განსაკუთრებული რეაქცია არ აქვთ, მაგრამ პავლოვი თავის ცხოველზე ატარებდა ასეთ ექსპერიმენტს. ძაღლი მას ერთ ადგილზე ჰყავდა დაბმული და ერთდროულად მის გასაგონად თან ზარს რეკავდა, რომელიც იქვე იყო და თან მას საჭმელს აწვდიდა თასით. ეს მეორდებოდა ძალიან ბევრჯერ. გარკვეული პერიოდის შემდეგ ძაღლი მიეჩვია, რომ ზარის დარეკვა ნიშნავდა საჭმლის გამოჩენას, იმიტომ რომ ეს ყოველთვის ერთდროულად ხდებოდა. როგორც კი პავლოვმა ეს დააფიქსირა, მეცნიერი გადავიდა ექსპერიმენტის შემდეგ ეტაპზე. რეკავდა ზარს, მაგრამ ძაღლს საჭმელს აღარ აწვდიდა. მიუხედავად ამისა, რა შობოდა ძაღლი, ძაღლს მაინც მოსდიოდა ნერწყვი და ბედნიერი აქიცინებდა კუდს. ისე თითქოს მის წინ ისევ საჭმლით სავსე თასი იდგა. არადა საჭმლის ადგილი სრულიად ცარიელი იყო და მაინც რამდენჯერაც გაისმებოდა ზარის ხმა, ძაღლი იმდენჯერ ზუსტად ისე გრძნობდა თავს და ისე იქცეოდა, თითქოს საჭმელს ხედავდა. მის ტვინში ზარის ხმა უკვე ავტომატურად ნიშნავდა საკვებს, მაგრამ რეალურად საჭმელი, როგორც გითხარით, არ არსებობდა. იმიტომაც არის ის ასეთი გამხდარი და მშიერი საწყენი, გამოიყურება მშიერად ყოველ შემთხვევაში. ახლა ხელახლა დაფიქრდით და მითხარით, უფრო კარგად ხომ არ გეცნობათ ეს ძაღლი. ამ ძაღლივით ექცევა სინამდვილეში ბიძინა ივანიშვილი ხალხს. ზარს რეკავს, მაგრამ საჭმელს არ აძლევს, აჟღერებს დაპირებას, მაგრამ რეალურად არ ასრულებს. და ყველაზე ცუდი ის არის, რომ საპასუხოდ ხალხი ზუსტად სამწუხაროდ ამ ძაღლივით იქცევა. საკმარისია ზარის ხმა გავიგოთ, რომ ეგრევე ნერწყვი მოგდის და კუდის გიცირით უკანათათებზე დგობით ვეგებებით ბიძინას. მიუხედავად იმისა, რომ მისი ზარის რეკვა ცარიელ დაპირებად რჩება. რაც მთავარია, ჩვენ ეს ვიცით რომ ასია, ვიცით რომ გვატყუებენ და მაინც ვდგავართ ასე. და გვიხარია ბიძინას გამოჩენა. ოღონდ წარმოიდგინეთ, რაღაც დროის მერე პავლოვის ძაღლიც კი მიხვდა, რომ ზარის ხმა სრუგან გაშად იქცა და ის სულაც აღარ ნიშნავდა საჭმლის გამოჩენას. ამიტომ გარკვეული დროის მერე აღარც ნერწყვი მოსდიოდა და აღარც უხაროდა. გამაგებინეთ, პავლოვის ძაღლი ჩვენზე ჭკვიანი რანაირად უნდა აღმოჩნდეს. ჩვენზე კიდევ რამდენი წლის განმავლობაში უნდა ატაროს ბიძინა ივანიშვილმა ექსპერიმენტები იმისთვის, რომ ბოლოს და ბოლოს მივხვდეთ, რომ გვატყუებს. არჩევანი ჩვენზეა. ან ვიქნებით თავისუფალი, დამოუკიდებელი, საღად მოაზროვდეთ, ძნელად მოსატყუებელი ადამიანი, რომელიც არავის მისცემს საკუთარ თავზე ექსპერიმენტის ჩატარების უფლებას და თვითონ გადაწყვეტს, როდის ზარი, როდის ჭაბოს, როდის ადგეს, როდის დაჯდეს, იქით წავიდეს თუ აქეთ და ასე შემდეგ, ან ვიქნებით პავლოვის ძაღლი, ერთ ადგილზე დაბმული, გამხდარი და მშიერი, რომელსაც მუდმივად ატყუებენ და მხოლოდ იმდენს აჭმევენ, რომ შიმშილით არ მოკვდეს, მაგრამ მუდმივად მზად იყოს მისი პატრონის ახალი ახირებებისთვის და მორიგი ექსპერიმენტებისთვის. ბოლოს ჩვენგანაც დარჩება აი ასეთი გამხდარი საცოდავი ფიტული, სადღაც რუსეთის ღრმა პროვინციაში. და როგორც ამ ძაღლის სანახავად დღეს დადიან ტურისტები მუზეუმში და როგორც ყველას, ვისაც ცხოველები უყვარს, ეს არსება ეწოდება, ასე დაგვათვალიერებენ ჩვენც და ასე შევეცოდებით ჩვენც, იმიტომ რომ ჩვენ შეგვეძლო გვეცხოვრა ადამიანურად, მაგრამ თვითონვე ავირჩიეთ მშიერი ძაღლის ცხოვრება. მე ვარ გიორგი გაბუნია, ეს არის პოსტფაქტუმი მთავარ არხზე. ადამიანებო, აქ მთავარი ხართ თქვენ.
7 წლიანი ექსპერიმენტების შემდეგ ნახეთ სადამდე მივედით. არაფერზე აღარ გვაქვს ღრმა და შესაბამისად ხანგრძლივი რეაქცია. ერთ დღეს გვეუბნებიან, რომ ხელისუფლება პატრიარქის გადაყენებას გეგმავს და ამას მოყვება ერთი ამბავი, მაგრამ რამდენიმე დღეში გვეუბნებიან, რომ ილია მეორე ჰომოსექსუალია. ახლა ამაზე გადავირევით, თითქოს ამაზე სკანდალური რაღაც შეიძლება ხო მოისმინო და ერთ წამში ყველას დაავიწყდა პატრიარქის გადაყენების თემა. მაგრამ ზუსტად ერთ კვირაში მთელი ქვეყნის ყურადღება ერთვება კინოთეატრებთან მიმდინარე საპროტესტო აქციებზე და უცებ ყველას ავიწყდება პატრიარქი და ეკლესია. გადის კიდევ ერთი კვირა და განხილვის თემად იქცევა ჩაგდებული პროპორციული არჩევნები და აქციები პარლამენტის წინ, ისე რომ ყველა წინა თემა სრულად ქრება ჩვენი თავებიდან და ასე შემდეგ დაუსრულებლად. ამ კვირაში კიდევ ერთი თემა შეემატა დიდ კოლექციას, რომელზეც ჩემი დაკვირვებით ხალხს აღარ ჰქონდა ძველებურად მძაფრი რეაქცია. რობოკოპების მიერ აქციის დაშლა დასჯალეს და ფაქტია, რომ ამას ხალხის მხრიდან მყისიერი, რამე განსაკუთრებული მასობრივი პასუხი არ მოყოლია. ამიტომაც განაცხადა გიორგი გახარიამ ასე თამამად, საჭირო იქნება და მომავალში ზუსტად ასე დაგშლითო. თვალების დათხრა შერჩა და აგერ მაინც პრემიერ-მინისტრია და ბუნებრივია ილაპარაკებს ასე თამამად, რატომაც არა. ამ ხელისუფლებამ საჯაროდ გვაჩვენა ყველაფერი. ციხის კადრებით დაწყებული, შემდეგ პოლიტიკოსების პირადი ცხოვრება, მამაკაცების გაუპატიურების სცენები გაუშვეს პირდაპირ მოედნებზე და კინოდარბაზებში მცირეწლოვანების თანდასწრებით, მღვდელი მკვლელად გამოაცხადეს, პატრიარქი მამათმავლად, ოკუპანტიზის პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ბავშვებს თვალებს თხრიან, ტანკისში ახალგაზრდას ლოგინში კლავენ და ტერორისტს ეძახიან, სკოლის მოსწავლის მკვლელს ხელს აფარებენ, ყოფილ მინისტრებს სარდაფებში მიათრევენ და გაუპატიურებით ემუქრებიან. ტელევიზიებს იტაცებენ, არახელსაყრელ ბიზნესმენებს პროკურატურაში დაატარებენ, ხალხს უკანონოდ აკავებენ და სასამართლოში აყურყუტებენ, ხეები დაცურავს, თვითმფრინავები მარშრუტს იცვლის მხოლოდ ერთი ადამიანის სურვილით და ასე შემდეგ. სრული საგიჟეთი. ოღონდ ჩვენ მაინც ასე გაშიშებულები ვართ და აღარაფერზე დიდი რეაქცია აღარ გვაქვს. სრულიად გაცვლითილი გვაქვს შეგრძნებები. მაქსიმუმ რამდენიმე დღით გავბრაზდეთ და მერე გვავიწყდება ვერთვებით უკვე სხვა თემაზე. ამ დროს ბიძინა ივანიშვილი თან ცდილობს უფრო ღრმად გაიდგას ფესვები, მაგრამ თან ნელ-ნელა კარგავს ყველა სახდენს, რომელზეც აქამდე მისი რეპუტაცია იდგა. რეალურად ყველაფერი, რასაც წინა ხელისუფლებას აბრალებდა, თვითონ ჩაიდინა და ზედ კიდევ ახალი შტრიხებიც დაამატა. თუმცა მილიარდერს რჩება ორი ძლიერი დასაყრდენი, მისი ფული და პუტინი. რუსეთთან და მილიარდებთან ბრძოლა იოლი ნამდვილად არ არის, თუმცა არც შეუძლებელია. მით უმეტეს, როდესაც ივანიშვილის ფეხქვეშ მიწა სულ უფრო ძლიერად ირყევა. ოცნება გქონდა ისეთი სახელი ერქვა. გვარიც, ორი პასპორტი ზედო ჯიბეში, ფრანგული და რუსული. მოკლედ ვამბობთ ოცნებას და ვგულისხმობთ ბიძინა ივანიშვილს. ვამბობთ ბიძინა ივანიშვილს და ვგულისხმობთ ოცნებას. 2011-ში იმდენად განადგურებული იყო ოპოზიცია, სხვათა შორის ხელისუფლების ძალისხმევითაც, გადაბირებებით, ხელის გადაგრეხვით შეცდომა იყო ხელისუფლების მხრიდან თავისთვისაც ცუდი, მახე დაიგო, ასე გამოვიდა და პოლიტიკური ოპოზიცია იძულებული გახდა ძალიან სუსტი აი ამ ბიძინა ივანიშვილთან თანამშრომლობაში შესულიყო. ქართულ ოცნებას 2012 წელს დიდი უპირატესობა ჰქონდა. მხოლოდ ფინანსური არა, ეგ ისედაც გასაგებია. მთავარი უპირატესობა მორალური იყო. მმართველობის 8 წლის განმავლობაში ნაციონალურმა მოძრაობამ იმდენი ცოდვა მიიკერა, სულ არ იყო რთული მის ფონზე ანგელოზად გამოჩენილიყო. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაოცო ისეთი დემოკრატია შექმნა საქართველოში. გაოცებული ევროპა ივანიშვილთან ახლა მიწისქვეშა გარაჟით შედის და აღიარებს ამდენსაც არ ველოდიო. ევროპა იქით იყოს ის ხალხიც არ ელოდა, ვინც მასთან პირველი დღიდან დგას. ახლა დემოკრატიის გამარჯვებისთვის ქართული ოცნების გარდაცვალებას ელის. ქართული ოცნება პოლიტიკურად დასრულებულია საქართველოში და ეხლა რაც ხელოვნური სუნთქვის რეჟიმზე ყავთ, ხან ფინანსური ოპერაციების საშუალებით, ხან ძალოვანების გამოყენებით, რომ გაუხანგრძლივონ ის, რაც გარდაუვალია. აი ეს ომის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს, უბრალოდ აპარატზე შეერთებულია ქართული ოცნება და მხოლოდ და მხოლოდ ყველა იმ დღის მოლოდინშია, როცა იტყვიან, რომ უნდა გამოვთოთ. 2012 წელს კადრები წვედნენ ყველაფერს. რუსეთში გამდიდრებულ სრულად უცნობ ბიზნესმენს ბიძინა ივანიშვილს ეყოჭკუა შემოეკრიბა ადამიანები და პარტიები უკვე დაგროვილი პოლიტიკური კაპიტალით. თქვენი სახელი და ჩემი ფულიო. მოლაპარაკება უხეშად ასეთი იყო. პირველქმნელი ოცნების სახეები გახდნენ ადამიანები, ვისაც არც ქუჩაში დგომა ესწავლებოდა და ინგლისურსაც ახერხებდა. ოპონენტები დასინოდნენ 1%-იანი პარტიები შემოიკრიბაო, მაგრამ პარტია პარტიას პროცენტს დაემატა და კი გამოვიდა დამაჯერებელი გამარჯვება.
გავიდა 4 წელი და შემდეგ საპარლამენტო არჩევნებს ივანიშვილი გვარიანად გადახალისებული გუნდით შეხვდა. პარლამენტის სპიკერი დაწყებული რეგრესის სახეზე იყო. სახეზეც და ზოგადად თავზეც. რეგრესი, როგორც ხედავთ, არ გაჩერდა. ჯერ დარბევის შემდეგი პროპორციული არჩევნების დაპირებაზე უარის შემდეგ რეგრესი გაგრძელდა. დასავლური უნივერსიტეტების დიპლომების მფლობელებმა იხულეს და ქართული ოცნება ერთიანად დატოვეს. ამდენს ჩვენც კი ვეღარ გავაправებდო. მათ მიჰყვა ოცნებაში საკუთარი პოლიტიკური სახელით მისული უკანასკნელი მოჰიკანიც. ეს არის მორალური და ფსიქოლოგიური უპირატესობა, იმიტომ რომ 6 თვის განმავლობაში, როდესაც მთელს სოფლიოს, მთელს ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებს, მთელს ევროპას, ყველას პირდებოდი, რომ გადავდივართ პროპორციულ სისტემაზე, როცა ამის შესახებ გააკეთე განცხადება გაეროს ტრიბუნიდან და შემდეგ ატყუებ ამ ადამიანებს, რა თქმა უნდა, შენსავე საკუთარ გუნდს და შენსავე საკუთარ პარტიას, რომელიც არის მმართველი პარტია, აყენებ დარტყმის ქვეშ. ციციკურ ჯაშსა და ჩუგოშულს ვიღა ახსენებს, როდესაც ქართული ოცნების ოდესღაც ტრიუმფალური სახელის ტარება ვატო შაქარიშვილსაც კი ერწყვინება. ასე დარჩა ივანიშვილს მხოლოდ საკუთარი ქარხნის წარმოების პოლიტიკოს და გუნდი, გაზავებული ცეკას ინსტრუქტორებით, რაიკომის მდივნებითა და კგბ-ს გენერლებით. ტოეფლის ტესტის არ აგითხრათ, რუსულ დიქტანტს კი ბევრი დღესაც ნაატლიჩნა მოერევა. ყველა ხელისუფალი მახსოვს მისი მართლობის მიწურულს თვეებში. ოპოზიცია როგორც წესი ასე დროს ინტელექტუალურად, პოლიტიკურად, ღირებულებებით ძველი ოპოზიცია და ახალი გაოპოზიციური ჯგუფები ხელისუფლებიდან წამოსული არის გაცილებით დიდი უპირატესობის მქონე. ივანიშვილის პირადი პოლიტპატიმრის მამას ამის თქმის უფლებაც აქვს და მეტისაც. მისი და მისნაირების წამოსვლის შემდეგ წამომსვლელთა ყოველი ახალი ნაკადი რეპუტაციულად დააზიანებს ქართულ ოცნებას, თუმცა მის ხალხსაც ვეღარ შემატებს ოპოზიციას. ტროლების მთავარი სათქმელი რა არის ხოლმე? სხვა ფორმით ამბობენ, ზოგი იგინება, ზოგი სუპერ უზრდელია, ზოგი ცოტა უზრდელია, მაგრამ მთავარი მესიჯი ხოლმე მთავარი და დღეს ყველაზე მთავარი მესიჯი არის, როგორი უმადური უნდა იყო კაცი, რომ არ დაუფასო. აი ეს არის მთავარი, რატოც მან ვერ აიტანა ადამიანები, რომლებსაც ოდნავ მაინც საკუთარი ისტორია ჰქონდათ, იმიტომ რომ რისი პოლიტიკაში როგორ შეიძლება პოლიტიკური ლიდერის მადლიერი ან უმადური იყო. ეგ რას ნიშნავს საერთოდ, ხო? 800,000 ადამიანი ვერ იყიდა. ერთი წლის წინ სულ 200,000 აკლია. მილიონამდე. მილიონი ხმა უგებს მილიარდს ნებისმიერ ვალუტაში და ნებისმიერ რაოდენობით. ივანიშვილი, რომელიც 2012 წელს ადამიანთა ხმებსა და ოცნებებს დაეპატრონა, მარტივ მომრავლებად და მარტივ ტყუილებად დაიშალა. ჩვენ ძალიან სწრაფად გავანახევრეთ ყველაზე ცოტა გაზის ფასს. ასევე ელექტროენერგია. რუსეთთანაც დამამყარებ ურთიერთობას და ნატოშიც რეალურად შენებლობა საქართველოში გაცილებით უფრო მასშტაბური გახდება და გაცილებით მეტი ადამიანი გაჩაქმდება. მაგრამ ეს არ იქნება ისეთი სამუშაო ადგილები, რომლებიც არჩევნების წინ იქმნება და არჩევნების დამთავრების ანონსზე უწევდება. ძალიან თანმიმდევრული ვარ. ძალიან ვიცავ ჩემს წინანათქვამებს, ამაზე მაქვს პრეტენზია. მე არ მგონია რომ ჩვენ დაპირებების რომელიმე ნაწილი არ შევასრულოთ. კაი, ცუდები კი ვართ ახლა ჩვენც და ყველაფერი ვიკადრეთ, მაგრამ აი კაცი ჭამიები არ გამختاروართ და მაინც ვეგეტარიანულ მხარეს ვართ. თუმცა, რა თქმა უნდა, 20 ივნისის შემდეგ ესეც დაიკარგა. ანუ 20 ივნისს პრინციპში ბიძინა ივანიშვილმა ბრძოლა გამოუცხადა საკუთარ თავში იმას, რასაც სულ ამბობდა, რომ აი ეს წითელი ხაზი იყო. 20 ივნისს მან დაამარცხა თავისი თავი ამ თვალსაზრისით. 20 ივნისს ივანიშვილმა დაამარცხა მთავარი მითი რეჟიმის ჰუმანურობის შესახებ. აქამდე ამაყად აცხადებდა, რომ წინამორბედისგან განსხვავებით მის ხელისუფლებას ხელები ბავშვების სისხლით არ ქონდა მოთხრილი. ამბობდა, თითქოს წინამორბედზე სამართლიანი იყო და გირგვლიანისა და რობაქიძის სკანდალებისგან განსხვავებით ობიექტურად იზიებდა ხორავას ქუჩაზე თუ პანკიში მოკლული ახალგაზრდების საქმეს. ამბობდა, თითქოს წინამორბედზე მორალურია და ციხეებში აღარავინ უკვდებოდა წამებით. ან უფრო მაღალი სტანდარტები ჰქონდა პატიმრების შეწყალებისას. თქვენ ხართ პასუხისმგებელი პირი. პასუხისმგებელი ვარ, მაგრამ იმის თქვა თუ რატომ არ მაქვს ამისი უფლება. ომის თუ სხვა საბაბით ქართულ ოცნებას აქამდე ყოფნიდა ნამუსი წინა ხელისუფლება რუსეთთან კოლაბორაციონიზმში დაედანაშაულებინა. ამიერიდან გავრილოვის ზუზუმტეობაში მხილებულს ძალიან უჭერს განმარტება, როგორ აღმოჩნდა ცხინვალში მძევლად აყვანილი ექიმის ვაჟა გაფრინდაშვილის სატელეფონო საუბრები და პირადი მონაცემები ოსი სეპარატისტების ხელში. ისევე როგორც წლებია ვერ აუხსნია, რატომ ნადირობს რუსეთთან მებრძოლ ოფიცრებზე და რატომ იღუპებიან ისინი საეჭვო ვითარებაში. ხოლოდ რჩეულმა განდობილებმა იციან, მართალია თუ არა ვერსია, რომ ოკულტიზმით გატაცებულ ივანიშვილს განსაკუთრებით აფრთხობს ბოქლომების ღარუნი, რაკი ბედის ჭაკედვის სიმბოლოდ აღიქვამს. უცხოეთიდან ჯადოსნური ქვების შემომტანი და ხეების ჩამხუტებელი კაცი სულებს ესაუბრება თუ არა, არც ეგ ეცოდინება ბევრს.
მაგრამ თითქოს კიევში შეყრილი გუბაზი ვალერი და მიშა არ ეყოფოდა, ახლა უკვე სულები გამოვიდნენ კონტაქტზე და თავად მოიკითხეს ოლიგარქი. ედუარდ შევარდნაძეს როგორც ჩანს, არც იმ ქვეყნა დაუკარგავს იუმორის გზნობარაკი საწყალ მილიარდელს გაღმიდან ტროლავს. ყოფილი პრეზიდენტის სახელობის ცენტრმა მაინც და მაინც ახლა დაიწყო ვარდების რევოლუციისა და გადადგომის ვიდეოების გავრცელება. დაუფარავი მინიშნებებით ივანიშვილისთვის, რომელიც მეგაფონიან და სასტვენიან გოგობიჭებს პოლიციისა და სუსის კედელს უკან ემალება. პრეზიდენტი მოვალია თავის ხალხს, სადაც არ უნდა იყოს, რა ვითარებაშიც არ უნდა იყოს, შეხვდეს, მოусმინოს. მკვდრისა და ცოცხლის დასაცին ივანიშვილს წესით უკვე დამარხული უნდა ჰქონდეს 2030 წლამდე ერთპიროვნული მართვის გეგმა. ახლა სხვა საფიქრალი უჩნდება. როგორ მიიყვანა ქართული ოცნება ტრიუმფალური გამარჯვებიდან ტრივიალურ გაბანძებამდე. როგორ გამოისყიდა და გადაფარა თავისი 8 წლიანი არსებობითა და პოლიტიკური სიკვდილით ქართულმა ოცნებამ წინამორბედი ხელისუფლების სოდვები და საჯანდაბაში მიფრინავენ ლურჯი ბუშტები და პარლამენტის სპიკერები. ცოტა ხნის წინ ქართული ოცნების ოფისში დასრულდა შეხვედრა, რომელსაც შესაძლოა ესწრებოდა ბიძინა ივანიშვილიც, მე ზუსტად არ ვიცი, უფრო მეტი ამის შესახებ იცის რუსუდან გიორგაძე, მის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვეთვება და გვეტყვის რა ხდებოდა და რისთვის გაიმართა ეს შეხვედრა. საღამოშიდობისა, რუსუდან რა შეხვედრა გაიმართა ქართული ოცნების ოფისში, ვინ ესწრებოდა და რა თემა განიხილეს, თუ არის ეს ცნობილი? საღამომშვიდობისა, რამდენიმე საათის წინ დასრულდა ქართული ოცნების ოფისში შეხვედრა, სავარაუდოდ მას ეწრებოდა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ბიძინა ივანიშვილი და ეგრეთ წოდებული ამბოხებული მაჟორიტარები, ანუ ის ადამიანები, ვინც პროპორციულ სისტემაზე, საარჩევნო სისტემაზე გადასვლას მხარი არ დაუჭირა. დიმიტრი ხუნდაძისგან ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღეს. ერთი უნდა აღვნიშნო, რომ ამ შეხვედრის შესახებ ტელეკომპანია მთავარი არ იყო ინფორმირებულები იყვნენ რამდენიმე არხი, მათ შორის რუსთავი და იმედი, როგორც უკვე ვთქვი, დიმიტრი ხუნდაძემ თქვა, რომ მიიღეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც საარჩევნო სისტემას ეხება. თუმცა რა გადაწყვეტილება, ამაზე დღეს მათ არ სურდათ საუბარი და თქვეს, რომ ხვალ უმრავლესობის ხდომის შემდეგ გააკეთებენ განცხადებას. უმრავლესობის ხდომა ხვალ დილის 10 საათზე იწყება და სავარაუდოდ ხვალ საღამოს ორშაბათს 7 საათზე მასშტაბური აქცია იგეგმება და სავარაუდოდ სწორედ ამ აქციამდე რამდენიმე საათით ადრე გაჟღერდება თუ რა გადაწყვეტილება მიიღეს საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. ჩვენი შიდა რესურსების ინფორმაციით შეიძლება ეს ეხებოდეს პლებისციტის თემას, რომელიც აკაკი ზოიძემ რამდენიმე დღის წინ გაავრცელა, პლებისციტი ან რეფერენდუმი. სავარაუდოდ ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა ჩაატაროს პლებისციტი და მოსახლეობას მიანდოს გადაწყვეტილების მიღება. ჯერჯერობით უცნობია რა იქნება ამ შემთხვევაში კითხვა. ეხება ეს სურს თუ არა მოსახლეობის უმრავლესობას პროპორციულ სისტემაზე გადასვლა თუ ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელზე გადასვლა. როგორც უკვე ვთქვით, ხვალ რამდენიმე საათით ადრე აქციამდე გავიგებთ თუ რა გადაწყვეტილება მიიღეს დღეს ქართული ოცნების ოფისში. შედგა შეხვედრა იმ მაჟორიტარებსა და ბატონ ბიძინას შორის, მაჟორიტარები, რომელიც პროპორციულ სისტემას ეწინააღმდეგებიან და ითხოვენ 2020 წლისათვის მაჟორიტარის სისტემაზე გადასვლას. ამ საკითხის გარშემო ვისაუბრეთ საკმაოდ ბევრი საათნახევარი გატანა შეხვედრამ. შეხვედრა იყო პროდუქტიული, პრინციპულ საკითხთან დაკავშირებით შევთანხმდით. მაგრამ ამ ეტაპზე მეტ კონკრეტიკას ვერ მოგახსენებთ, რამე თუ ეს შეთანხმება უნდა კიდევ ერთხელ განხილულ იქნას უმრავლესობის ფორმატში და იქ გაფორმდეს და სწორედ უმრავლესობის შეხვედრის შემდეგ უკვე გეტყვით რასთან დაკავშირებით იყო და რა კონკრეტული შეთანხმები შედგა ამ საკითხთან. რა კავშირდებოდა ბატონო დიმიტრი საარჩევნო სისტემას, რა თქმა უნდა. რა კონსენსუსამდე მიხვედით? შეთანხმებაზე მე დღეს ვერ მოგახსენებთ, რამე თუ ეს შეთანხმება უნდა იქნას განხილულ უმრავლესობის ფორმატშიც. პრინციპში გადაწყვეტილება მიღებულია, შეხვედრას ესწრებოდნენ მაჟორიტარი დეპუტატები, რომლებმაც მხარი არ დაუჭირეს პროპორციულ სისტემაზე გადასვლას. ვეხეთ ყველა საკითხს, რომელიც არის მნიშვნელოვანი და შექმნილ მდგომარეობასთან არის კავშირში. შესაბამისად, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ არის ესეთი შეთანხმება, რომ ხვალ უმრავლესობის ხდომის შემდეგ გაჟღერდება ეს ინიციატივა. მართალია ვიცით, რომ შეთანხმებამდე მივიდნენ, თუმცა რა კონსენსუსს მიაღწიეს დღეს ქართული ოცნების ოფისში, ამაზე ჯერჯერობით კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ გვაქვს ინფორმაცია. მიუხედავად ამისა, ოპოზიციური პარტიები ამბობენ, რომ რაც არ უნდა იყოს ეს, ისინი მხარს არ უჭერენ, რადგანაც თუ ეს იქნება პლებისციტი, ამას აფასებენ როგორც ბიძინა ივანიშვილის მორიგ ტრიუქს, რომელსაც ნამდვილად არ წამოეგებიან და ეს არის კიდევ ერთი მცდელობა, მხოლოდ რამდენიმე თვით ჩაახშონ საპროტესტო მუხტი, ხოლო მაისში ბიძინა ივანიშვილი ისევ შეცვლის გადაწყვეტილებას და 2020 წლის არჩევნებს ჩაატარებს ძველებურ
პროპორციალური სისტემით. Როგორც კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ხვალ გავიგებთ ამ ყველაფრის შესახებ მეტ ინფორმაციას, თუმცა პლებისციტს აქვე ვიტყვი, რომ შეიძლება პლებისციტზე თქვათ მოსახლეობამ დაუჭიროს რაღაცას მხარი და გაიმარჯვოს რაღაცა აზრმა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მთავრობას აუცილებლად აქვს ვალდებულება, რომ მოსახლეობის უმრავლესობის არჩევანს შეასრულებს. პლებისციტს სახელმწიფო ორგანოებისთვის მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათი აქვს. რამდენიმე დეტალი რომ დავაკონკრეტოთ, რუსთან, პირველი უნდა ვთქვა აუცილებლად, რომ სპექტაკლია და ეს ყველაზე სასაცილო ნაწილია, რომ ამბობენ, რომ აი შეხვედრა გაიმართა იმ მაჟორიტარ დეპუტატებთან, რომლებიც თურმე ეწინააღმდეგებიან პროპორციულ არჩევნებზე, თითქოს დამოუკიდებლად გადაწყვიტეს მათ ეს და ვითომ მათთან მოლაპარაკებაა ეს ერთი. მეორე, რაც შენ თქვი, რომ ზოგადად ხვალაც ალბათ სწორედ ამიტომ აპირებენ აქციის წინ ამ განცხადების გაკეთებას სავარაუდოდ ალბათ პლებისციტზე, რომ ხვალვე ჩააქრონ შედარებით მუხტი აქციაზე. შემდეგ რაც შენ აგრეთვე აღნიშნე პლებისციტზე რომც წარმოვიდგინოთ, რომ ვთქვათ პროპორციულ არჩევნებზე გამართეს, ხალხმა რომც თქვას მოსახლეობამ, რომ გვინდა პროპორციული არჩევნები, საერთოდ არ არის ნამდვილად ვალდებული ხელისუფლება და არც პარლამენტი განიხილოს ეს საკითხი. იტყვის, უი ხალხს დომებია, მაგრამ ხო, კარგი, სულ არ არიან ვალდებული შეცვალონ კანონი. მეორე, ეს პლებისციტი უნდა ჩაატაროს იგივე თამარჟვანია, ვინც ატარებს არჩევნებს, ანუ არჩევნები ვით იქნება, ჯერ ესეთი ამაზე უზარმაზარი ფული უნდა დაიხარჯოს, ხო? და თამარჟვანიას ჩატარებული პლებისციტის შედეგს რატომ უნდა ვენდოთ? ჯერ ესეთი ამ ზამთარში, ამ გაჭირვების ფონზე, მით უმეტეს პროპორციულ არჩევნებზე, ან მით უმეტეს გერმანულ მოდელზე, ვინ გამოვა ხმის მისაცემად, გამოვა ისევ ქართული ოცნების მიერ მობილიზებული ხალხი და დიდი შანსია, რომ არც გამიკვირდება აი პლებისციტი დასრულდეს შედეგით, რომ თურმე მთელ ქვეყანას უნდა ძალიან მაჟორიტარული არჩევნები და მერე იტყვიან, აი ხალხს უნდა რა ვქნათ რა და ესე დარჩება ყველაფერი, აი გამართლდა ჩვენი ვარაუდი ასე შემდეგ. მოკლედ, რა თქმა უნდა, ვეთანხმები იმას, რომ ეს უბრალო სპექტაკლია, მხოლოდ იმისთვის, რომ გაჭიმონ დრო, კიდევ ერთხელ გვაჩვენოთ, რომ ქართული ოცნების აზრი ემთხვევა ხალხის აზრს და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად საბოლოო გადაწყვეტილება მაინც ხელისუფლებაზე იქნება. რასაც უნდათ, მაინც იმას გააკეთებენ საბოლოოდ, როგორც აქამდე აკეთებდნენ. ხომ ასეა რუსუდან? რა თქმა უნდა. ნამდვილად ასეა, სარეკომენდაციო ხასიათი აქვს პლებისციტს, ასე რომ რა პრობლემაა ჩაატარონ პლებისციტი, რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა შედეგი დაიდოს, როგორც მთავრობას უნდა ისე იქნება. საბოლოოდ მაინც არანაირი სავალდებულო ხასიათი. დიდი მადლობა. მადლობა რუსუდან გვერდთვებოდა ქართული ოცნების ოფისში გამართული შეხვედრის შესახებ. არსებული ინფორმაციით ხვალ ვნახავთ, რაზე იმსჯელეს მათ უფრო დეტალურად და რა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღეს. ეს კი დავითვლი პრინციპში რამდენჯერ მაქვს ბოლო წლების განმავლობაში მაყურებლისთვის ახსნილი რა განსხვავებაა საერთოდ პროპორციულ და მაჟორიტარულ არჩევნებს შორის. სამწუხაროდ ეს თემა, როგორც ხედავთ, ისევ მოუგვარებელია და ამდენი წლის შემდეგ ისევ გვიწევს იმის მტკიცება, რომ პროპორციული არჩევნები უფრო სამართლიანია და უფრო სწორად გამოხატავს ხალხის ნებას, ხოლო მაჟორიტარული სისტემა უფრო ხელსაყრელია ხელისუფლებისთვის. ამიტომ მე კიდევ ერთხელ აგიხსნით, მაინც რომ იცოდეთ, რა სხვაობაა ამ სისტემებს შორის, მით უმეტეს კიდევ თუ პლებისციტიც ამ თემაზე. პარლამენტში დაგახსენეთ, რომ სულ არის 150 დეპუტატის ადგილი, აქედან 1/9 აირჩევა პროპორციული სიით, ხოლო მეორე მაჟორიტარული სისტემით. ამ სისტემით ხელისუფლებას ფაქტობრივად გარანტირებული აქვს, რომ პარლამენტის 1/9 მისი იქნება, იმიტომ რომ არჩევნებში როგორც წესი ხელისუფლების წარმომადგენელი მაჟორიტარები იმარჯვებენ. რატომ ხდება ასე? იმიტომ რომ მაჟორიტარობის კანდიდატები ჩვეულებრივ დიდარი ადგილობრივი ბიზნესმენები არიან ხოლმე. რა თქმა უნდა, მათ აწყობთ, რომ ხელისუფლებასთან კარგი ურთიერთობა ჰქონდეთ, იმისთვის რომ ბიზნესში ხელშეწყობა ნახონ და მეტი ფული იშოვონ. ასევე ხელისუფლებას თავისუფლად აწყობს მდიდარი და შესაბამისად გავლენიანი მაჟორიტარების მხარდაჭერა, რათა არჩევნების დროს მათი დახმარებით ზეგავლენა მოახდინოს ადგილობრივ მოსახლეობაზე და თუ საჭიროა მოისყიდოს ისინი. ასე რომ მაჟორიტარული სისტემა ერთდროულად აწყობს ორივე მხარეს, ხელისუფლებასაც და თვითონ მაჟორიტარებსაც. ამიტომაც ხდება, რომ მაჟორიტარები ყველა ხელისუფლების პირობებში არიან ხოლმე სწორედ ხელისუფლების მხარდამჭერები. მაგრამ ეს არ აწყობს ხალხს, იმიტომ რომ მდიდარი მაჟორიტარები არა ხალხზე, არამედ პირველ რიგში საკუთარი ბიზნეს ინტერესების გატარებაზე ზრუნავენ. აი ნახეთ რა მოხდებოდა 2016 წელს საპარლამენტო არჩევნები პროპორციული სისტემით რომ ჩატარებულიყო. ქართული ოცნება პარლამენტის ნახევარსაც კი ვერ შეავსებდა. მის პარტიულ სიას მხოლოდ მოსახლეობის 48%-მა დაუჭირა მხარი. შესაბამისად, პარლამენტშიც ის მხოლოდ მანდატების
48%-ს მიიღებდა და ბევრი კანონის მისაღებად მას აუცილებლად დაჭირდებოდა ოპოზიციის მხარდაჭერა. მით უმეტეს თვითნებურად ვერანაირად ვერ შეცვლიდა კონსტიტუციას. რაც შეეხება ოპოზიციას, პარლამენტში წარმოდგენილი იქნებოდა არა მარტო ნაციონალური მოძრაობა და პატრიოტთა ალიანსი, არამედ თავისუფალი დემოკრატებიც, სახელმწიფო ხალხისთვის, ლეიბორისტული პარტია, რესპუბლიკური პარტია, ეროვნული ფორუმი და სხვები. ჩვენ გვექნებოდა ბევრად უფრო მრავალფეროვანი პარლამენტი, სადაც ბევრად უფრო მეტი განსხვავებული შეხედულებების მქონე ამომრჩევლის დეპუტატები იქნებოდნენ წარმოდგენილი. მაგრამ რა მივიღეთ რეალურად 2016 წელს? ოცნებამ, რა თქმა უნდა, გაიყვანა თავისი ყველა მაჟორიტარი დეპუტატი, რომლებიც დაემატა პროპორციული სიით გასულ დეპუტატებს და ფაქტობრივად ადგილი აღარ დაუტოვა პარლამენტში ძალიან ბევრ პოლიტიკურ ოპოზიციურ პარტიას. ჯამში პარლამენტში ქართულმა ოცნებამ მიიღო მანდატების არა 48, არამედ 77%. ანუ მას მხარს უჭერდა მოსახლეობის 48%, მაგრამ პარლამენტში იყო წარმოდგენილი 77%-ით. შესაბამისად, კონსტიტუციის შეცვლაც კი ოპოზიციის თანხმობის გარეშე მარტივად შეეძლო და შეძლო კიდევაც. რა დაემართა ოპოზიციას? შედარებით დაბალი მაჩვენებლის მქონე პარტიები საერთოდ პარლამენტს გარეთ დარჩნენ და პარლამენტში მოხდა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა და პატრიოტთა ალიანს ხმების დათვლის დროს ყველას გვახსოვს ფაქტობრივად ძალით გადაალახინეს ბარიერი და ეს ფსევდოოპოზიციური პარტია იგივე ქართული ოცნებაა გაქრა ძაღლივით ჩემი პარლამენტიც. არ მიყვის. და ამას დაემატა ერთი დეპუტატი მრეწველებიდან და ერთადერთი ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი დეპუტატი სალომე ზურაბიშვილი, რომელიც მაშინაც ისეთივე დამოუკიდებელი დეპუტატი იყო, როგორც დღეს არის დამოუკიდებელი პრეზიდენტი. ზუსტად იგივე ილეთის ჩატარება უნდა ბიძინა ივანიშვილს 2020 წელს. მან ძალიან კარგად იცის, რომ მომავალ წელს მოსახლეობის 48%-ის მხარდაჭერასაც კი ვეღარ მოიპოვებს, ეს კარგად გამოჩნდა ზუსტად საპრეზიდენტო არჩევნებზე. ამიტომაც უნამუსოდ მოიტყვა და ძალაში დატოვა არჩევნების მაჟორიტარული სისტემა, რომ ისევ დაისაკუთროს პარლამენტში უმრავლესობა. ახლა ნახეთ, როგორ ხედავენ ჩვენ ამის შემდეგ მსოფლიოში, რას ამბობენ და ეუბნებიან გადამგდებ მილიარდერს და რას ფიქრობენ მოტყუებულ ქართველ ხალხზე. ახლა დაიწყება სიუჟეტი. იმის შესახებ თუ რას ფიქრობს საზღვარგარეთი ჩვენ შესახებ. მოტყუებული ხალხის შესახებ და ბიძინა ივანიშვილის შესახებ, რომელმაც მოგვატყუა. სიუჟეტი 20 ივნისის მერე საქართველოს პოლიტიკური ცხოვრება დასავლური პრესის ყოველდღიურობა გახდა. გამოცემები დასავლეთ ევროპიდან ამერიკამდე და კიდევ ცოტა უფრო ზემოთ წერენ, როგორ დაარღვია მეოცნებე მთავრობამ თავისივე დადებული პირობა, რამაც ამდენი ადამიანი გამოიყვანა ქუჯაში. ახლა უკვე სხვა საარჩევნო სისტემის და ვადამდელი არჩევნების ჩატარების მოთხოვნით. პოლიციის თავკაცმა ვაჟა სირაძემ 5500-მდე ძლივს დათვალა. მერე რა რომ საერთაშორისო გამოცემა როიტერსმა აქციაზე გამოსულები 20000-მდე დათვალა. ფრანს პრესმა კი ამაზე მეტი. ამიტომ ჩვენ შევთანხმდეთ 20000-ზე და ვთქვათ, ეს ის ხალხია, რომელთა გამოც საქართველოს მსოფლიო პრესის ყურადღების ცენტრში ივნისის მერე კიდევ ერთხელ დიდი დოზით მოექცა. მე არ მახსენდება საქართველოს ისტორიაში, ან საქართველოს რომელიმე ხელისუფალის, ან ზოგადად ქვეყნის მიმართ ასეთი ხისტი განცხადებები. როდესაც საერთაშორისო მედიაში პირდაპირ არის საუბარი, რომ სახელმწიფო არის მიტაცებული ერთი ადამიანის მიერ, მსგავსი რამ არ მახსენდება, რომ საქართველოსთან მიმართებაში ვინმეს ეთქვას. New York Times, Washington Examiner, ABC, Euronews, Bloomberg, Associated Press, Reuters, Deutsche Welle და სხვა შეთანხმდნენ, რომ პირობა, რომელსაც წულუკიანი იდეად ნათლავს, დაგვირღვიეს, რომ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე უარის თქმით, ივანიშვილი საქართველოს უკან ხევს დასავლური ინტეგრაციიდან, კეთილდღეობიდან, დემოკრატიული მისწრაფებებიდან, რომლისკენაც ჩვენ ასე დიდი ხანია მივისწრაფით, რომ ქართველები შეუჩერებელი ხალხია და რომ ამიტომ ოცნების დასასრული მალე ახლოვდება. თუკი ცივილურ სამყაროში ზემოჩამოთვლილზე შეთანხმდა ყველა, მხოლოდ სამთავრობო პროპუტინისტური მედია წერს ქართველების რუსოფობიაზე. Russia Today ოპოზიციას ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას უწოდებს, ქუჩის პროტესტს უკანონოს და ივნისის გამოსვლებს ანტირუსულ ისტერიკას. და იქვე იმუქრება, რომ ჩვენ ეს გაგვაღარიბებს, რომ ამ აქციების გამო რუსი ტურისტები ჩვენთან აღარ ჩამოვლენ.
ეს ყველაფერი ერთ-ერთ შეემთხვევა საქართველოს ხელისუფლების გამონათქვამებს. მაშინ როცა დასავლელი დიპლომატები ოპოზიციასა და დემონსტრანტებს სრულად უჭერენ მხარს მშვიდობიანი შეკრების უფლებასა და გამოხატვის თავისუფლებაში. დიდი იშვიათობა, მაგრამ საერთო განცხადებით ამერიკის საელჩომ და ევროკავშირის წარმომადგენლობამ გვითხრეს. ჩვენ ვაცნობიერებთ ქართული საზოგადოების ფართო ნაწილის ღრმა იმედგაცრუებას იმის გამო, რომ პარლამენტმა არ მიიღო 2020 წელს სრულ პროპორციულ საპარლამენტო არჩევნებზე გადასასვლელად საჭირო საკონსტიტუციო ცვლილებები. დღევანდელი ვითარების გათვალისწინებით არსებითად მიგვაჩნია გადაუდებელი მუშაობა მთავრობას, ყველა პოლიტიკურ პარტიასა და სამოქალაქო საზოგადოებას შორის ნდობის აღსადგენად მშვიდი და პატივისცემაზე დაფუძნებული დიალოგის საშუალებით. ევროპის სახალხო პარტიამ, რომელიც ივანიშვილს მართალია ლამის ნაციონალური მოძრაობის გონია, სინამდვილეში კი ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და დიდი პარტიაა, ისეთი სიტყვა უხვი და მრავლის თქმელი განცხადება გაავრცელა ჩვენზე. ბოლო დროს წილხვეთრთან მიმართებაში ასეთი ცოტა თუ გაგახსენდებათ. და ეს იმ დღეს, როცა ევროპის საბჭოს თავმჯდომარე დონალდ ტუსკი თავის ხელმძღვანელად აირჩია იპიპიმ, რომლისთვისაც პოპულისტთან ბრძოლის პირობა მთავარი ნიშაა. ამიტომ განცხადებაში ნათქვამი სიტყვა ცინიზმი სულაც ვერ იქნება პოპულისტური ანაც ზერელე. ევროპის სახალხო პარტია ძალიან იმედგაცრუებულია მმართველი პარტიის ცინიკური და მოღალატეობრივი ნაბიჯით, რომელთაც უღალატა საქართველოს მოქალაქეებისთვის მიცემულ პირობას. შერეულ სისტემას სამართლიანთ აკრიტიკებენ, როდესაც ამბობენ, რომ ის სუპერუმრავლესობის შექმნისკენაა მიდრეკილი. შექმნილ პოლიტიკურ კრიზისზე სრული პასუხისმგებლობა მოქმედ მთავრობას ეკისრება. კომპრომისის მიუღწევლობა ქვეყანას სახიფათო გზაზე დააყენებს, რაც გამოიწვევს საქართველოს მეგობრების ძლიერ იმედგაცრუებას და სარგებელს ნახავს მხოლოდ ის, ვისაც საქართველოს მოწყვეტა სურს ევროატლანტიკური გზიდან. მიუხედავად იმისა, რამდენად გვაფრთხობს ან გვიხარია ჩვენ აქ დასავლეთის ეს მკაცრი რიტორიკა, განაცვლის კი რამეს ეს სათაურები, ანაც შეძახილები, თუნდაც მკაცრი განცხადებები, თუ კი ქართული ოცნება თავისი ქმედებით ცდილობს დაშორდეს დასავლეთს. პირადად მას, რაც შეიძლება დაემუქროს, ეს შეიძლება იყოს უფრო მოგვიანებით და ბოლო ფაზა, ასე ვთქვათ. სანაფინანსური საქციები მოვა. გააჩერებენ არსებულ ფორმატებს. გააჩერება ნიშნავს, შეიძლება უვიზო გაუქმდეს, შეიძლება ინვესტიციებმა დაიკლოს, რაც აუცილებლად მოხდება, გაუქმდება ინტეგრაციულ პროექტებში ჩვენის, ანუ საქართველოს გაპასიურდება. და ეს გაჩერება ბიზნესს ნაკლებად კი აღელვებს ამ ყველაფრის გაჩერება, მაგრამ ჩვენ გვაყოლოს როგორც ქვეყანას. ამიტომ ბიზნესს რაც შეიძლება მალე უნდა მოხდეს გაშვება საქართველოს ხელისუფლებიდან, იმიტომ რომ მის გამო არ დაზარალდეს საქართველოს ინტეგრაციული პროექტები, რაც დარწმუნებულია მისი ამოცანა არ იყიდევა. ერთადერთი ზეწოლის ბერკეტი, რაც დღეს დარჩა ბიძინა ივანიშვილს არის სწორედ ესეთი საერთაშორისო ზეწოლა და მეორე საერთაშორისო სანქციები ნიშნავს, რომ დიდი ხნით ბიძინა ივანიშვილს შეეზღუდება საერთოდ ნებისმიერი ფინანსური ოპერაციის კეთება. და ხშირად ისმის შეკითხვა, რომ ქვეყნის რეპუტაციას აზიანებს თუ არა. მე ვთქვი, რომ ქვეყნის რეპუტაციას ეს არ აზიანებს, ეს აზიანებს ქართული ოცნების რეპუტაციას. ქვეყნის რეპუტაცია დაზიანდება მაშინ, თუ ჩვენ ამას შევეგუებით და ჩავთვლით, რომ აი ეს ის ხელმძღვანელობა და ის ლიდერია, რაც გვჭირდება. აი მაშინ ქვეყანაც გახდება და მიეწერება იმ დანარჩენ არადემოკრატიულ ავტორიტარულ ქვეყნების რიგს, რომლებსაც სერიოზული ფუნდამენტური პრობლემები აქვს და მომავალში არც არავინ არ განიხილავს, რომ გახდება დემოკრატია. იქნებ სწორედ ასე ჩათვალეს ევროპელმა დიპლომატებმაც და ამის საპასუხოდ მივიდნენ ელჩები თუ მათი მოადგილეები ივანიშვილთან პირისპირ სასაუბროდ მისსავე ოფისში. შუშის სასახლეშიც მივიდოდნენ ალბათ, რომ არა იქ ახალგაზრდების მორიგი აქცია. სავარაუდოდ კიდევ ერთი უხერხულობა აიცილა ოცნებამ, როდესაც ამერიკის საელჩოს წარმომადგენლობას არ დაუძახეს პარტიის თავმჯდომარესთან, კაცთან, რომელსაც პუტინობა სურს და მასზე, როგორც პუტინის ლაქიაზე, ისე წერენ ისევ იმ ვაშინგტონურ გამოცემებში. შეიძლება გარედან რომ შევხედოთ, ცოტა შეურაცხყოფელია, როდესაც ქვეყნის ბედს ერთი დიდარი თან გაურკვეველ სიტუაციაში გამდიდრებული ადამიანი წყვეტს და საერთაშორისო თანამეგობრობას მასთან უწევს ლაპარაკი ვიდრე სხვა პოლიტიკურ სუბიექტებთანაც, იმიტომ რომ პოლიტიკური პროცესი პარალიზებული არის დღეს საქართველოში, გადასულია მხოლოდ ქუჩაში. მეორეს მხრივ კარგი არის რომ ასე ლაპარაკებიან, ანუ ზედმეტი ილუზია აღარ არსებობს, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდში ვინმე რამეს წარმოადგენს, ან ვინმესთან საერთოდ საუბარს აქვს აზრი. მოусმინეს ახლა ივანიშვილს რა ქონდა სათქმელი, არადამაჯერებელი იყო და უკვე მანქანა ჩაერთვება იმის იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილი გამოცხადდება, ანუ უკვე საბოლოოდ არასანდო პარტნიორად, რომელიც აღარ უნდა იყოს ქვეყნის საშუალო. ანუ ბიზნესა რომ უნდა წავიდეს, ამაზე უკვე იყო საუბრები, მაგრამ ეხლა უკვე კონსენსუსი შედგა. ალტერნატივა არის ქუჩით.
იქ ბევრად თვალის პირობებზე მოუწევს ივანიშვილს წასვლა ვიდრე, რა თქვა, პოლიტიკური სისტემის შიგნით. და მაინც, რატომ იყო ეს შეხვედრა ასეთი კონსპირაციული? რას შეპირდნენ, თუ რას დაპირდნენ ივანიშვილს? რატომ შედგა ეს შეხვედრა მინისტრთა კაბინეტისა და დეპუტაციის გარეშე და ვინ არის ივანიშვილი დიპლომატიური კორპუსისათვის, რომ საჯარო პოლიტიკას მას უთანხმებენ? მეორეს მხრივ, ასეთი დახურული შეხვედრა, რომლის შესახებაც მედია და საზოგადოება ინფორმირებული არაა, ცოტა უცხოა დასავლური დემოკრატიისათვის. და იქნებ სწორედ ამიტომ შეგვიძლია თავი დავიიმედოთ, რომ ასეთი დახურულობა სწორედ იმას ემსახურება, რომ ივანიშვილს ევროპული ქვეყნის დიპლომატები ისეც დაპირდნენ, რომლის ხმამაღლაც თქმა ჯერჯერობით მიზანშეწონილი არაა. ჩვენს გუნდთან ერთად ორმა ადამიანმა ითამაშა გადამწყვეტი როლი იმაში, რომ დღეს მთავარი არხი არსებობს და თქვენ გვიყურებთ. პირველი ეს იყო ბიზნესმენი ზაზა ოქუაშვილი, რომელმაც ფაქტობრივად 0-დან 20 დღეში შეგვაქმნებინა ეს ტელევიზია და მეორე იყო გიორგი რურუა, რომელიც სრულიად გაცნობიერებულ რისკზე წავიდა და შეიძლება ითქვას ამოუღებელი ფული ჩადო ჩვენს ტელეკომპანიაში და ქვეყნის დემოკრატიის განვითარებაში. მთავარი არხის 5%-დან 9% მის მფლობელობაშია, დღესაც მეორე 9% კი მან თავის ძმისშვილს, ყოფილი მინისტრის ნიკა რურუას შვილს გადაუფორმა. დღეს გიორგი რურუა პატიმრობაშია. ის საპროტესტო აქციის დაშლის დღეს მანქანაში ფაქტობრივად მძინარე მდგომარეობაში დააკავეს იარაღის უკანონო ფლობის ბრალდებით. რად უნდოდა უკანონო იარაღი ადამიანს, რომელსაც სახლში ათეულობით კანონიერი იარაღი აქვს და თანაც იმ მომენტში, როდესაც ის იარაღიან დაცვასთან ერთად გადაადგილდებოდა, თვითონ საერთოდ არ ჭირდებოდა არანაირი იარაღი. გიორგი რურუას მანქანა გააჩერეს თანაც ისეთ ადგილზე, სადაც 100 მეტრის რადიუსში არ არის არც ერთი სათვალთვალო კამერა. ადვოკატებისთვის არ უჩვენებიათ არც პატრულის სამხრე კამერით გადაღებული მასალა. დაკავებისას გიორგი რურუას საერთოდ არც დაარეკინეს ადვოკატთან. ჩხრეკას არ დაასწრეს არც სხვა მოწმეები. შესაბამისად, თვითონ პოლიციელების გარდა არ არსებობს სხვა მოწმე, რომელიც დაადასტურებდა როგორ ამოუღეს რურუას იარაღი. თვითონ რურუა, რა თქმა უნდა, ამბობს, რომ არანაირი იარაღი მისთვის არ ამოუღიათ, ვინაიდან ამოსაღები არც არაფერი იყო. ჩხრეკის ოგბშიც წერია, რომ ნაპოვნია იარაღი, მაგრამ არ წერია მისი სერიული ნომერი, უბრალოდ ვიპოვეთ იარაღი. თანაც რურუას ჩხრეკა დაიწყეს პოლიციელების დაკითხვიდან 1 წუთში, მაშინ როდესაც დაკითხვიდან ჩხრეკამდე ბევრი პროცედურაა გასავლელი, რასაც მინიმუმ 9 საათი სჭირდება. შემდეგ მანქანის ჩხრეკამდე და მაყუჩის ამოღებამდე პოლიციამ თვითონ შეიტანა მანქანაში რაღაც დამალული ნივთი. დიდი ალბათობით სწორედ ჩასადებად გამზადებული მაყუჩი, რომელიც მოგვიანებით ამოიღეს თითქოს. და ასევე გიორგი რურუას მისი ნებართვის გარეშე აუღეს დნმ-ის მასალა. როგორც ჩანს, იმისთვის, რომ მისი დნმ-ის კვალი გადაიტანონ იარაღზე და ამით დაამტკიცონ, რომ ის თითქოს ნამდვილად რურუას ამოუღეს. რამდენი რამე ჩამოთვალე და ესეც კი მხოლოდ ნაწილია იმ დარღვევების, რომელიც გიორგი რურუას დაკავების დროს მოხდა. და ეს მაშინ, როდესაც საქმე ეხება პოლიტიკურად აქტიურ პირს, მთავარი ოპოზიციური არხის ერთ-ერთ დამფუძნებელს, რომლის შემთხვევაშიც პოლიციამ განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაუთმოს იმას, რომ რაიმე კითხვა ან ეჭვი არ გაჩნდეს უკანონო დაკავებასთან დაკავშირებით. მაგრამ როდესაც დაკავება ასე ღიად და აშკარად უკანონოა, ამის დამალვა უბრალოდ შეუძლებელია. მოყავდათ ხო, აი აქ მოხდა, სადაც კამერები არ არის და ამიტომ არანაირი მასალა ჩვენ არ აგვაქვს. გიორგი რურუას მეუღლე იმ ადგილს გვიჩვენებს, სადაც მისი ქმარი დააკავეს. 17 ნოემბერს საპროტესტო აქციაზე ისინი რუსთაველზე წლინახევრის შვილთან ერთად იყვნენ. გიორგი მღამე პარლამენტის წინ გაათენა და მეორე დღეს შინ დაბრუნების შემდეგ ისევ აქციაზე წასვლას გეგმავდნენ. 17-ში ყველა ვიყავით აქციაზე, ჩვენ პატარა შვილთან ერთად. შემდეგ მე და გიორგი დავრჩით იქ მთელი ღამის განმავლობაში. მე წამოვებდი დილისკენ 4 საათისთვის, გიორგი კიდევ უფრო დიდხანს დარჩა. ღამენათები მოდიოდა, 12-ზე მომწერა რომ მოვდივარ სახლშიო და გზაში იყო ჩაძინებული, უკან იჯდა მანქანაში, ამიტომაც ვერ მოხერხდა. ჯერ როგორც ვიცი, პატრულმა გააჩერა, გადმოვიდნენ წინ ძომი ადამიანები მანქანიდან, მიცეს საბუთები და გიორგის გაღვიძება საჭიროდ არ ჩათვალეს და გიორგი როგორც ადვოკატს უყვება, მან რო თვალი გაახილა, უკვე სამი პიროვნება ედგა თავზე. 18 ნოემბერს დაახლოებით დღის პირველიდან 12 საათამდე რუსთაველის პროსპექტიდან წყნეთისკენ მიმავალ გიორგი რურუას მანქანას სწორედ აქ აჩერებენ. მანქანაში სულ 3 ისხდნენ: მძღოლი, დაცვის თანამშრომელი და თავად გიორგი რურუა, რომელსაც მანქანაში ღამენათევს ეძინა. დაკავება სწორედ აი ამ ადგილას ხდება. ეს ფაქტი არც პატრულ
სამხრე კამერებს აღუბეჭდავთ, არც გამომძიებლებს ვიდეო ან ფოტო მასალაზე და რაც მთავარია, ზუსტად ის ადგილია, სადაც არც ერთი სათვალთვალო კამერა არ არის დამაგრებული, რომ ფაქტი სათვალთვალო კამერებს მაინც აღებეჭდოთ. ვაკის სასაფლაოსთან ბაგებისკენ მიმავალ გზაზე ეს სწორედ ის 100 მეტრიანი მონაკვეთია, სადაც არც ერთი სათვალთვალო კამერა არ არსებობს. ფოტო ან ვიდეო მტკიცებულებები არც სამართალდამცველებს წარმოუდგენიათ. გიორგი რურუას ადვოკატები ამბობენ, რომ დაკავება გზის ამ მონაკვეთში საგანგებოდ იმიტომ მოხდა, რომ საქმე ადვილად გაეყალბებინათ. რურუას საქმე ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარების ბრალდებით შეიკერა. რეალურად კი ადგილზე არც დაკავებულის და მანქანის ჩხრეკა მომხდარა და არც იარაღის ჩადება. ჩაუდეს ცოტა არასწორი ნათქვამია, იმიტომ რომ არც ჩაუდიათ იარაღი. უბრალოდ დოკუმენტურად გაუფორმეს და უთხრეს, რომ თითქოს და ქონია SM-ის ტიპის ცეცხლსასროლი იარაღი, რომელიც არც კი აჩვენეს ვიზუალურად, ეხლაც კი არის ის რა იარაღზე არის საუბარი. და ის გარემოება, რომ გიორგი რურუას არ ქონია ცეცხლსასროლი იარაღი, დასტურდება ბევრი არგუმენტით. პირველი რაც მოითხოვა იყო ადვოკატთან დარეკვა, რისი უფლებაც არ მისცეს. ესეც ერთ-ერთი დასტურია იარაღის ჩადების, იმიტომ რომ იმ საქმეებში, სადაც ადვოკატები თავიდანვე არიან ჩართული, ბუნებრივია რთულია ცეცხლსასროლი იარაღის ჩადება და დოკუმენტების შედგენა, რომ საბოლოო ჯამში ეს არ გაიშიფროს. დღის პირველ საათზე დაკავების შემდეგ გიორგი რურუას კვალი გაქრა. მას არც ადვოკატთან და არც ოჯახთან დაკავშირების უფლება საათების განმავლობაში არ მისცეს. მას შემდეგ რაც ვეცადე და ვერ მოვახერხე დაკავშირება ვერც დაცვის წევრთან, ვერც საჭესთან მყოფ პიროვნებასთან, უკვე მივხვდი რომ რაღაცაში იყო საქმე და წავედი აქციაზე და დავიწყე გიორგის ძებნა. მიმდებარე ქუჩებზე დავდიოდი რომ მანქანისთვის მაინც მიმეგნო. ხალხი ვინც ხდებოდა მეუბნებოდა რომ დილის მერე გიორგი არავის ნანახი არ ყავდა და სადღაც 5 იყო დაწყებული რომ დამირეკეს და მითხრეს რომ გიორგი იყო დაკავებული. ადგილზე მყოფი მძღოლი და დაცვის წევრები ყვებიან, რომ დაკავებისთანავე ისინი სხვადასხვა მანქანებში გადაანაწილეს და გიორგი რურუას მანქანა თავად პოლიციელებმა წაიყვანეს. თუ პოლიციის მიზანი იყო, რომ ნამდვილად ქონდა იარაღი და უნდა ამოეღოთ ეს იარაღი, მაშინ ცხადია, რომ მოახდენენ ვიდეო გადაღებას, ხო? ძალიან მარტივი ამბავია, ვიდეოზე დაფიქსირება ჩხრეკის და თუ კი გამოჩნდება, რომ პირს იარაღი აქვს, მაშინ ცხადია, რომ ვერავინ ვერაფერს ვერ იტყვის. თუმცა ცხადია, რომ ეს შეგნებულად არ იქნა გაკეთებული და პროკურორმა საკმაოდ სასაცილო განცხადება გააკეთა ჩვენს კითხვაზე, თუ რატო არ მოხდა ჩაწერა პროცესზე. მან თქვა, რომ იცი რა, კამერა შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურს კი აქვს, მაგრამ თურმე პოლიციელებს წვდომა კამერებთან არ აქვს და თურმე არც ტელეფონები არ აქვს, რომელსაც ვიდეოს გადაღება შეუძლია და არც სამხრე კამერები იმ საპატრულო პოლიციელებს, რომლებმაც მოახდინეს გიორგი რურუას ავტომობილის შეჩერება. საქმეში ფაქტების უამრავი შეუსაბამობა იკვეთება. სანამ ოჯახი გიორგის აქციაზე ეძებდა, პოლიციელებმა ჩხრეკის ოქმები მოწმეების გარეშე შეადგინეს. გიორგი რურუას ნების საწინააღმდეგოდ მისგან დნმ-ის ნიმუში აიღეს, რომელიც მოგვიანებით საქმეზე დაამაგრეს. ორმა პოლიციელმა გააკავა, ხოლო მესამემ კისრის არედან რაღაც ჯოხზე დამაგრებული ბამბით მოხდა უბრალოდ ისე სხეულზე კონტაქტი, რაც საკმარისია დნმ-ის ასაღებად და ყველაზე საინტერესო არის ის, რომ ეს დოკუმენტურად დაფიქსირებული არ არის. ანუ საქმის მასალებით ვითომ გიორგი რურუასგან დნმ არ აუღიათ. ეს ცხადია დაჭირდათ იმისთვის, რომ ჭყალებში ამოღებულ ცეცხლსასროლი იარაღზე დაიტანონ ეს დნმ-ის კვალი და მერე ექსპერტიზამ თქვას, რომ იცი რა, ამ იარაღთან გიორგი რურუას შეხება ქონია. საქმის ერთადერთი და მთავარი მოწმეები თავად პოლიციელები არიან. ჩხრეკის ოქმში არ არის მითითებული იარაღის ნომერი, რომელიც თითქოს რურუას საქამრეში ედო. ოქმი, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი, არ შეიცავს ინფორმაციას იარაღის ნომერთან დაკავშირებით. პოლიციელებმა ჩხრეკის ოქმში აღწერეს მაგალითად გიორგი რურუასგან ამოღებული 10 ლარიანი კუპიურა და ნომერიც აქვს გადატანილი ამ 10 ლარიანი კუპიურის, მაგრამ ამოღებული ცეცხლსასროლი იარაღის, რომელიც ერთადერთი უკანონო ნივთი იყო პოლიციის ვერსიით, იარაღი, რომელიც იკითხება, რომელზეც ნომერი იკითხება ალბათ იმაზე უფრო მარტივად ვიდრე 10 ლარიან კუპიურაზე, ეს ნომერი გადატანილი არ არის ოქმში. ეს ბუნებრივია მიუთითებს იმაზე, რომ ეს ცეცხლსასროლი იარაღი ადგილზე საერთოდ არ წყობილა.
ეგრეთ წოდებული PSM-ის ტიპის იარაღი და მაყუჩი, რომელსაც პოლიცია რურუას ბრალდების მთავარ მტკიცებულებად იყენებს, გაუფორმებელია. შინაგან საქმეთა სამინისტროს საიდუმლო წყაროს ინფორმაციით, ეს ის მორიგე იარაღია, რომელსაც პოლიცია მსგავს საქმეებში იყენებს და ის სხვაგანაც ფიგურირებს. გიორგი რურუას დაკავების პოლიტიკური მოტივები სასამართლო პროცესზე კიდევ უფრო აშკარა გახდა. იარაღი რომელიც უპოვეს და მაყუჩი რომელიც უპოვეს ერთმანეთზე არ მიდის, ანუ არ ეხრახნება უბრალოდ სხვადასხვა ის არის. ადამიანს რაც მოყვნენ არის ის რომ ეს იარაღი ფიგურირებს სხვა საქმეებში, როგორც ჩანს არის ეგრეთ წოდებული მორიგე იარაღი, რომელსაც სხვადასხვა ადამიანებს უდებენ. მოწმე რომელიც საქმეში ფიგურირებს, ახალგაზრდა თუმცა ეს მოწმე არ არის, რაც ნიშნავს რომ საქმეს სადაგენ უბრალოდ კოპი-პეისტით აქვს ვიღაცა სტანდარტულად ასევე მორიგე მოწმის სახელი და გვარი აქვს უბრალოდ გადმოკოპი-პეისტებული, გადმოტანილი ახეთ მხარეს. როგორც ჩანს არის იარაღი, რომელიც საერთოდ არ არის გაფორმებული და როგორც წესი ასეთი საქმეებისათვის იყენებენ სხვადასხვა ადამიანებს უდებენ ერთსა და იმავე იარაღს. ანუ რაღაცა სრულიად აბსურდია. ამ შემთხვევაში გვაქვს საქმე აშკარად რაღაცნაირ მე რა განცდაცმა ამ ეტაპამდე და რაც მქონდა აქ მოსვლამდე რომ ეს არის პოლიტიკური დავალება. გიორგი რურუა არის ნამდვილად პოლიტიკური კონტექსტის მძევალი, ეს არის პოლიტპატიმარი, რასაკვირველი, იმიტომ რომ მისი ეს ხუთწლიანი აქტიურობა, სამოქალაქო აქტიურობა და ასევე მთავარი არხის დახმარებას, როგორც ჩანს არის ძალიან მძიმე ფაქტორი ამ ხელისუფლებისათვის და ეს არის მისი უშუალოდ და ასევე სხვების საჩვენებელი დაჟა. პოლიტიკური მოტივებით არის დაკავებული და ჩემთვის არანაირი შეკითხვა არ არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იარაღი მას აქვს ჩადებული. გიორგი აქტიურად მონაწილეობდა მიმდინარე პროტესტებში, როგორც ივნისის თვეში, ეხლაც ასევე ამ თვეშიც. და მას ყავს დაცვის თანამშრომელი ოფიცერი, რომელსაც აქვს იარაღის ტარების უფლება, ამიტომ არანაირი ლოგიკაში ის არ ჯდება, რომ გაუფორმებელი იარაღით ან რაღაცა უკანონო იარაღით გიორგი გადაადგილდებოდა განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც იცის რომ ასე ვთქვათ თავრობა რასაც აკეთებდა მის წინააღმდეგ არის არაკეთილი განწყობილი. ეს პროცესი თავიდან ბოლომდე არის ნაწილი სახელმწიფოს მიტაცების, რომ ადამიანები, ვინც არიან კრიტიკული ბიძინა ივანიშვილის და მისი რეჟიმის მიმართ, იყვნენ გასამართლებულები, იყვნენ შევიწროებული ფიზიკურად იმისთვის, რომ რეჟიმს არ შეუქმნან პრობლემა. ეს არის კლასიკური დემონსტრირება სახელმწიფოს მიტაცების. განსაკუთრებით საგანგაშოა, როდესაც ამას ხედავთ სასამართლოში. იქ სადაც თეორიულად ამ ქვეყნის მოქალაქემ უნდა იპოვოს სამართალი. დღეს ამ ქვეყანაში ის ადამიანები, ვინც იქნებიან კრიტიკულები ბიძინა ივანიშვილის მიმართ, სამართალს ვერ იპოვებენ. ნიკა და გიორგი რურუები ყოველთვის იყვნენ ქართული ოცნების და ხელისუფლებაში მოკალათებული რუსეთის მოკავშირეების დაუფარავი ოპონენტები. ნიკას გარდაცვალების შემდეგ გიორგი რურუა ანტისაოკუპაციო მოძრაობას სირცხვილიას მხარდამჭერი და ხშირად მისი დამფინანსებელიც იყო. 20 ივნისის შემდეგ ის 1 წლის ვახო რურუასთან და მეუღლესთან ერთად თითქმის ყოველდღე დადიოდა პარლამენტის წინ მიმდინარე აქციებზე. შოთა დიღმელაშვილმა გიორგი რურუა ბოლოს 17-დან 18 ნოემბრის ღამით პარლამენტის წინ პიკეტზე ნახა. არა, იარაღი პირიქით, ანუ იქეთ თხოვდა ხოლმე ამ მანიფესტანტებს თუ ვინმე რამეზე მეციყირებდა და ასე შემდეგ. ანუ ის ადამიანი იყო, ვინც აი კონსტიტუციურ ფარგლებში არაძალადობრივი, აი თვითონ იმაზეც დარბევას ველოდებოდით, ხო? ანუ როცა პიკეტი იყო პარლამენტის წინ იყო განლაგებული და აი ცეცხლის გარშემო მაშინ რომ ივედი ზუსტად იმას არიგებდა, ანუ რამდენი ვინც იყვნენ შეკრებილი, რომრავნიშნულოვანია რომ არაძალადობრივი პროტესტი იყოს,რავნიშნულოვანი მშვიდობიანი მანიფესტაცია და რომ წესიერებით უნდა მოუგო უკანონო ხელისუფლებას და ასე შემდეგ. ერთი თვის წინ გიორგი რურუა ძმის შვილებთან ერთად საქართველოში არსებული ყველაზე კრიტიკული მედიის მთავარი არხის თანამფლობელი გახდა. ნიკა გვარამია გიორგი რურუას ერთ-ერთი ადვოკატია და მის წინააღმდეგ შეკერილი საქმის აშკარა პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობს. 9 მილიონის ჩადება ესეთ არხში, როგორც მთავარი არხია, არ არის მარტივი ამბავი. არც იაფი და იმ დროს ეს არის, ანუ ზაზა ოქუაშვილის შემდეგ მე მივიჩნევ მას მთავარ კონტრიბუტორად იმისა, რომ ეს არხი ფეხზე დგას. ერთი ზაზა ოქუაშვილმა ჩაიდინა საოცრება და მეორე ეხა რურუამ. ერთი ზაზა ოქუაშვილის დაჭერაც უნდათ და რო ჩამოვიდეს და იჭერენ, არა მხოლოდ ამის გამო, მაგრამ პირველ რიგში ალბათ მთავარი არხის გამო და არც ჩამოვა, დარწმუნებული ვარ, ჯერ. და ისევე მოექცნენ რურუასაც. ამას გარდა რა თქმა უნდა არსებობს კომპლექსური მთელი რიგი ასე ვთქვათ რაღაცეებისა, რის გამოც რურუა ნეიტრალიზაცია მოახდინეს, ეს არის მათ შორის მიტინგების მხარდაჭერა და ასე შემდეგ. კონკრეტული დანაშაული დღეს არ არსებობს. დანაშაული დღეს არის პროკურატურის მხრიდან, რომელიც აშკარად და თვალსაჩინოდ აყალბებს ჩადებული იარაღის საქმეს. მე უბრალოდ რამდენიმე ციტატას მოგიყვანთ, რადგან ღია იყო პროცესი პროკურორის გამოსვლიდან. მაგალითად, პროკურორი ვერ აკონკრეტებს და არ იცის იარაღი ამ
ამოიღეს ქუჩაში, თუ ამოიღეს მანქანაში, ჩხრეკის დროს. და პასუხი ამაზე პროკურორს ჰქონდა, რომ რა მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მანქანა ხო ქუჩაში დგას და ანუ მანქანას ქუჩის ნაწილიაო. ბიძინა ივანიშვილმა გიორგიში დაინახა საფრთხე ადამიანი, რომელსაც აქვს რესურსი, ფინანსურიც და ადამიანური პიროვნული რესურსიც, რომ რაღაც სეგმენტში ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგობაში დიდი წვლილი შეიტანოს. დაწყებული თავისუფალი მედიის თქვენი არხის დახმარებით დამთავრებული საქართველოს სამსახურში საპროტესტო აქციის მხარდაჭერით და მისი აქტიური პოზიციით საზოგადოებაში. ავტოკრატიულ რეჟიმები სახელმწიფოს მიტაცების პირობებში ყველა ესეთ ადამიანს, მადამი კრიტიკულ ადამიანს განიხილავენ პირად საფრთხედ. და როგორც ჩანს, ბიძინა ივანიშვილმა ჩაათვალა, რომ გიორგი რურო არის მისი პირადი საფრთხე და შესაბამისად წარმოუდგენელი არის, რომ მისი პირადი დავალების გარეშე მომხდარიყო ასეთი ტიპის თეთრი ზაფით შეკერილი საქმის შეთხზვა. ერთი წუთი დრო, რომელიც სამართალდამცავებს რურუას წინააღმდეგ პატაკის დაწერიდან მის დაკავებამდე, ჩხრეკასა და ოქმის შედგენამდე დასჭირდათ, ისეთივე არარეალურია, როგორც თავად ფაქტი, რომ უკანონო იარაღით დადიოდა ადამიანი, რომელსაც ოფიციალურად შეიარაღებული დაცვა ჰყავს და სახლში კანონით გაფორმებული იარაღის კოლექცია აქვს. პატაკის ავტორი გამოიკითხა, რაც აუცილებელი წინაპირობა იმისთვის, რომ ჩხრეკა ჩატარდეს. გამოკითხვა დასრულდა 13 საათსა და 01 წუთზე, ხოლო 13 საათსა და 02 წუთზე, ანუ ზუსტად 1 წუთის შემდეგ, პოლიციელები იწყებენ უკვე გიორგი რურუას ჩხრეკას. თან არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ გამოსაკითხი პოლიციელი, პატაკის ავტორი იმყოფება დიღომში სამმართველოს შენობაში, ხოლო გიორგი რურუას ჩხრეკა ხდება ვაკის სასაფლაოს ტერიტორიაზე. ამასთან ეს ერთწუთიანი შუალედი უქმად კი არ არიან პოლიციელები. ამ ერთწუთიან შუალედში დოკუმენტების მიხედვით მათ შეადგინეს ოქმი გადაუდებელი ჩხრეკის შესახებ, რისი შედგენაც ფიზიკურად შეუძლებელია, რა თქმა უნდა, არათუ 1 წუთში, არამედ 5 წუთშიც. ის თulis, რომ მისი აქტიურობა მიმართული იყო იმისკენ, რომ მისმა წინახევრიშვილმა იცხოვროს კარგ ქვეყანაში და ეს მიზანი იმდენად დიადია, რომ მსხვერპლად გიორგი რურუას თავისუფლების შეწირვა საერთოდ არ არის მოსატანი ამასთან. ეს არის მისი პოზიცია, პირველი რაც მითხრა მოთავსების იზოლატორში იყო სწორედ ეს. რურუას ადვოკატები და მისი მეუღლე ყვებიან, რომ ეს მას არ გასტეხს და სიმართლის დამტკიცებას აუცილებლად შეძლებენ. სასამართლო პროცესზე სადაც აბსოლუტურად მოუმზადებელი პროკურორი და თავისივე წყვილებში გახლართული ცდილობდა პასუხების გაცემას ადვოკატის კითხვებზე, მან ეს ვერცერთ შემთხვევაში, ვერც ერთხელ ვერ მოახერხა პასუხის გაცემა და ეს პროცესი ძალიან დამთრგუნველი იყო პირადად ჩემთვის და წუხვა, რომ ასეთი სასამართლო სისტემა გვაქვს უკვე მრავალი ათეული წელია ჩვენ წინა ხელისუფლებების დროსაც და ეხლაც და ჩემი აზრით ყველამ უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა იმისთვის, რომ მომავალში ასეთი მართლმსაჯულების სისტემა აღარ გქონდეს. ამ და სხვა პოლიტიკურ თემებზე, აქტუალურ პოლიტიკურ თემებზე, რა თქმა უნდა, საუბარი გაგრძელდება პოსტფაქტუმის დასრულებისთანავე. მთავარ აქცენტებში ნიკა გვარამიასთან ერთად ბევრი პოლიტიკოსები ეყოლება მას სტუმრად და ისინი ერთად განიხილავენ იმ ვითარებას, რომელშიც დღეს არის ქვეყანა, განსაკუთრებით ხვალ დაანონსებული დიდი აქციის წინა დღეს. როგორ ხვდებით ორშაბათს, როდესაც როგორც ვნახეთ, ქართულმა ოცნებამ უნდა გამოაცხადოს თავისი რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც დღეს მიიღეს ოფისში და როდესაც უნდა გაიმართოს მასშტაბური აქცია პარლამენტის შენობის წინ. მთავარი აქცენტები დაიწყება პოსტფაქტუმის დასრულებისთანავე. ბევრი პოლიტიკოსი ეყოლება მეთქი სტუმრად ნიკა გვარამიას თქვი, მაგრამ მათ შორის არ იქნება ქვეყნის ყველაზე ნეგატიურ პოლიტიკოსად დასახელებული ადამიანი. ხალხი ასეთად სალომე ზურაბიშვილს ასახელებს, ადამიანს, რომელიც თითქოს და ამავე ხალხმა 1 წლის წინ პრეზიდენტად აირჩია. ასეთია რა ის ბოლო კვლევების შედეგი. სალომე ზურაბიშვილი კი ენერგიას და იმავე ხალხის ფულს არ ზოგავს იმისთვის, რომ ადამიანებს კიდევ უფრო შეაძულოს თავი. საპრეზიდენტო რეზიდენცია უკვე ხომ დაამსგავსა ანტიკვარიატის მაღაზიას და ამაში 2 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა. მაგრამ სკანდალი უკვე მხოლოდ დახარჯულ თანხებს არ უკავშირდება. აღმოჩნდა, რომ მადამ პრეზიდენტს ჭერზე უკიდია მე-19 საუკუნის ირანული ჭაღი თლად დავით სარაჯიშვილის სახლიდან, რომელიც თავის დროზე გაურკვეველ ვითარებაში გაქრა ქველმოქმედის საცხოვრებლიდან. ის შეიძლება მოიპარეს. ამ სახლში ახლა მწერალთა სახლია განთავსებული. 5 წლის განმავლობაში ცდილობდა მწერალთა სახლი ეს ისტორიული ჭაღი დაებრუნებინა, ჩემი ეკრანი ისევ თამაშობს, მაგრამ მის შესასყიდად ფული არ ჰქონდა.
5,000 ლარზე იყო საუბარი, წარმოიდგინეთ. სამაგიეროდ პრეზიდენტმა შეძლო ჭაღის მისაკუთრება და ამისთვის სარეზერვო ფონდიდან, ანუ ჩვენი ფულიდან, ხალხის ფულიდან 78,000 ლარი გადაიხადა. ასე დაიკიდა მან საქართველოს ისტორია და ჩვენი ფული ფეხზე, ხოლო ჭაღი ჭერზე. ახლა გვიმტკიცებენ, ეს ის ჭაღი არ არის და დავით სარაჯიშვილთან არანაირი კავშირი არ აქვსო. თვითონ ნახეთ და შეადარეთ. ჩვენ გაჩვენებთ უძველეს ფოტოებს გადაღებულ სარაჯიშვილის სახლში თავის დროზე და იმ ჭაღსაც, რომელიც დღეს სალომე ზურაბიშვილის რეზიდენციაშია დატყვევებული. ნახეთ, ერთი და იგივე ჭაღია ეს თუ არა. გამარჯობა. გაცრათ რომ გაცხადოთ. მაჭავარიანები აქ ცხოვრობენ ხა? შეიძლება შემოვიდა. რა თქმა უნდა. ჩვენ ვართ მთავარი არხიდან გადაღებაზე. აღმოსავლური ჭაღის შესახებ მინდა რომ გითხოთ. თქვენგან არ შეუძენია პრეზიდენტის ადმინისტრაციას ეს ირანული ჭაღი? ვინ შეიწირა? აი განახებთ რა ამ ჭაღს, რაზეც გესაუბრებთ. არა, ეს აი ეს ჭაღი. რა გაინტერესებთ ახლა მოკლედ? არა, ეგ გვაინტერესებს რა. აი ჩემი ოთახი არის და ეს ხო და ეს არის სარაჯიშვილის სარაჯიშვილი. ანუ ეს არ შეუძენია პრეზიდენტის ადმინისტრაციას. ეს შეიწინოს. აი. ხერხებთ ეს არ არის სარაჯიშვილი. ეს არ არის სარაჯიშვილი. პოსტფაქტუმმა სარაჯიშვილისეული ჭაღის გამყიდველს მიაკვლია. მაია მაჭავარიანი დღეს ჩვენთან საუბარში უარყოფს იმას, რასაც მანამდე თავად წლების განმავლობაში ამტკიცებდა. კერძოდ კი ის, რომ ეს სპარსული ჭაღი მაჩაბლის 13 ნომერში მდებარე დავით სარაჯიშვილის სახლს ამშვენებდა. სარაჯიშვილთან კავშირს უარყოფს, მაგრამ ადასტურებს, რომ მე-19 საუკუნით დათარიღებული ირანული ჭაღი პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ახლა ნამდვილად მისგან შეიძინა. ფასს არ აკონკრეტებს. ჩვენ გამყიდველისგან ისტორიული ნივთის შეძენის ამ ფლობის დოკუმენტი მოვიკითხეთ, რომ თავის დროზე ჭაღი ნამდვილად ლეგალური, ოფიციალური გზითაა შეძენილი, რაზეც უარი მივიღეთ. როგორ მოხდა ესე თქვენთან? მიყიდა ბაბუას ახლობელი იყო ფორაკიშვილები და მიყიდა ბაბუა იყო აკადემიკოსი არქიტექტორი. ის რომ ჭაღი ნამდვილად დავით სარაჯიშვილის ოჯახიდანაა გატანილი, ამას ისტორიული ფოტოებიც ადასტურებს. წერილთა სახლთანაც იყო, როგორც ვიცი, მოლაპარაკება ადრე და ვერ შეთანხმდით ამ მოლაპარაკება არ იყო, წერილთა სახლმა თხოვა, არ იყო მოლაპარაკება, არამედ თხოვა სარაჯიშვილის რო აკეთებდნენ მუზეუმმა სარაჯიშვილის ჭაღი. და თხოვა მაშინ, რომ თუ იქნებოდა ისა, რომ მე მიმეცა იმათთვის, მაგრამ შესაძლებლობები რომ იყოს ვეჩვენებდი, ოღონ მართლა, მაგრამ ორგაპიკა ვერ გადავაგდები. როგორც მწერალთა სახლის დირექტორი ნატალო მოური ჩვენთან საუბრისას იხსენებს, სარაჯიშვილისეული ნივთების მოძიება მათ 5 წლის წინ დაიწყეს, როცა მწერალთა სახლის რეაბილიტაცია გადაწყდა. დაახლოებით ამავე პერიოდში დაუკავშირდა ის მაია მაჭავარიანს, რომელიც სარაჯიშვილის რამდენიმე რარიტეტულ ნივთს ფლობდა. მათ შორის 2 ანტიკვარულ ჭაღს. კონკრეტულად ამ ჭაღის შესახებ მოლაპარაკება საკმაოდ დიდ ხანს მიმდინარეობდა, თუმცა ფასზე შეთანხმება არ მოხერხდა. სალომე ზურაბიშვილის რეზიდენციის კეთილმოწყობის ხარჯების გასაჯაროების შემდეგ გუშინ საღამოს მწერალთა სახლის დირექტორმა შეიტყო, რომ მემორიალურმა ნივთმა დავით სარაჯიშვილის სახლის ნაცვლად რეზიდენციაში დაიდო ბინა. ნატალო მოურმა საკუთარი გულის ტკივილი კი სოციალურ ქსელში გამოთქვა. სწორედ უცნაურია ის, რომ მივედი მე ამ ქალბატონთან ხო, თანგუს ჭაღის საყიდლად, თვითონ მან მიმაქცევინა ყურადღება, რომ ესეცო არისო აი თქვენი სახლიდანო. და შემდეგ უკვე ქარვასლაში ნახეთ ფოტო, რომელიც მე აი Facebook-ზე გამოვაქვეყნე კიდეც, ძალიან კარგად ჩანს ეს ჭაღი. მაშინ როცა მწერალთა სახლს უკვე დაწყებული ჰქონდა მოლაპარაკებები გამყიდველთან, მოულოდნელად საქმეში პრეზიდენტი ჩაერთო. ნივთი, რომლის საბაზრო ღირებულებას 5,000 ლარად შეფასდა საქმეში მდიდარი მოთამაშის გამოჩენამ, იმდენად გააძვია, რომ გამყიდველმა შეთავაზებულ $5,000-ზეც უარი თქვა და მწერალთა სახლის საერთოდ უარით გაისტუმრა. მოგვიანებით კი გაცხადდა, რომ სარაჯიშვილის ისტორიული ჭაღი მწერალთა სახლის აღმოსავლური ოთახის ნაცვლად სალომე ზურაბიშვილის ფანჯრებს გაანათებს. რა თქმა უნდა, ვინც უფრო ძვირს შესთავაზებდა, ის იყიდდა. ჩვენ უბრალოდ წლების მანძილზე ვცდილობდით და მწერალთა სახლი ცდილობდა, რომ გამოესყიდა განსაკუთრებით ეს ირანული ჭაღი, ძალიან მნიშვნელოვანი. და დაბრუნებოდა დავითის ოჯახს, უბრალოდ თანხაზე შეთანხმება ვერ მოხდა.
ისტორიკოსებს ეჭვიეპარებათ პრეზიდენტის ადმინისტრაციის კეთილსინდისიერებაში. პირიქით, დარწმუნებულნიც არიან, რომ ადმინისტრაციაში კარგად იცოდნენ, რას ყიდულობდნენ, რომ არა ნივთის ისტორია მისი რეალური ღირებულება ბევრად ნაკლებია გადახდილ $30,000-თან შედარებით. როგორც ცირაელიაშვილი ამბობს, როცა ანტიკვარულ ბაზარზე დიდი ფულით შედიხარ, აუცილებლად იცი, რას ან ვის ნაქონ ისტორიულ ნივთს ყიდულობ. მე ძალიან ეჭვმეპარება, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციას არ ცოდნოდა რა მემორიალურ ნივთს ყიდულობდა, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ მნიშვნელოვანია, როგორც ვთქვათ, სპარსული ხელობა, მას მნიშვნელობას უზრდის ის, რომ ის ეკუთვნოდა დავით სარაჯიშვილს. მე ვფიქრობ, რომ სრულიად შეგნებულად არის ეს ნაბიჯი გადადგმული. მწერლები და პოეტები, ვისაც დავით სარაჯიშვილმა ეს სახლი დაუტოვა, ნივთის ისტორიულ ადგილას დაბრუნებას ითხოვენ. თუმცა არიან ისეთებიც, ვისაც ამ ქვეყანაში ისტორიული სამართლიანობის აღდგენის არ სწამს. დამოკიდებულება არის საინტერესო კი არა, ალბათ ძალიან მძიმე საყურებელია. შეიძლება რომ დაბრუნდეს ეს ჭაღი ნახოთ, წინასწარ თავს ვერაფერს ვერ დაძებს, არაფერს არ გადაწყვეტს. რეალურ პრობლემებს, რომლის წინაშეც ჩვენ ვართ. ამჯერად სალომე ზურაბიშვილმა ის გაძარცვა, ვისი გაძარცვა შეძლო. ახლა ცოცხლებს ვერ ძარცავს, იმიტომ რომ არ აქვს ამის ძალაუფლება, მთლიანი ძალაუფლება ივანიშვილის ხელშია და ის ცოცხლებს ძარცვავს. კუდრები გადაიბარა როგორც ჩანს სალომე ზურაბიშვილმა. ყველას მოუწევს დათმობა, ყველაფრის იმის, რაც მათ არ ეკუთვნით და არ ეკუთვნით პრინციპში არაფერი ამ ქვეყანაში, მათ გარდა აი იმ თანამდებობებისა, რომელიც სრულიად არალეგიტიმურია ამ წუთას. როგორც ჩანს, სარაჯიშვილის კუთვნილ ჭაღთან ერთად ათონელის რეზიდენციაში სხვა არაერთი ძვირადღირებული, ანტიკვარული თუ თანამედროვე ავეჯი დაიდებს ბინას. საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის ფარგლებში შექმნილი სარეზერვო ფონდები გაუთვალისწინებელი ხარჯების დასაფარად გამოიყენება. ანუ რა გამოდის? გაუთვალისწინებელი ხარჯები ანტიკვარებსა და თანამედროვე ნივთებს მოხმარდა. IDF-ი შეეცადა გამოეკვლია, როგორ წარიმართა ათონელის რეზიდენციის კეთილმოწყობის პროცესი და რა დაუჯდა სახელმწიფო ბიუჯეტს თითოეული სამუზეუმო ექსპონატის თუ თანამედროვე ნივთის შესყიდვა. კეთილმოწყობაში სულ რაღაც 2 მილიონზე მეტი ლარი დაიხარჯა. კვლევის შედეგიდან ჩანს, რომ მხოლოდ 2 დღე დასჭირდა 58 ნივთის შეფასებას, რაც დამატებით ეჭვებს აჩენს. როგორც ირკვევა, ოქმების მიხედვით მუზეუმმა 2 დღეში მოახდინა ასე ვთქვათ, მასზე ფასთა შესწავლა, მხოლოდ ვიზუალური დათვალიერებით, რაც მიგვაჩნია, ასევე არის პრობლემა და შესაძლებელია, რომ ეს მომხდარიყო უფრო სათანადო ექსპერტიზით, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით თანამედროვე ავეჯის თვალსაზრისით, თუ მოხდებოდა ფასთა გამოკითხვები და ბაზრის სათანადო შესწავლა. როგორ შეაფასეს ასეთ მოკლე დროში ესა თუ ის ნივთი, ან რა ინფორმაციაზე დაყრდნობით განისაზღვრა მათი ღირებულება. მუზეუმის ექსპერტები ეჭვების გაფანტვას და მედიასთან ურთიერთობას თავს არიდებენ. მთავარის კითხვებს მათ მოკლე წერილობითი პასუხი გასცეს. შენობა, რომელიც 1921 წლიდან მწერალთა სახლად გადაკეთდა. დავით სარაჯიშვილმა მამაპაპისეული სახლის ადგილას 1905 წელს ააშენა და მისი გარდაცვალების შემდეგ ის ანდერძით საქართველოს უსახსოვრა. მოგვიანებით 1916 წელს სავალო ვალდებულებებით დახუნძლული სახლი გასაყიდად აუქციონზე მოხვდა. თუმცა ის მეწარმე აკაკი ხოშტარიამ გამოისყიდა და ასე შეუნარჩუნა შთამომავლობას ისტორიული მემკვიდრეობა. მაჩაბლის 13 ნომერში მდებარე წერალთა სახლს და იქ დაცულ საგანძურს მორიგი საფრთხე უკვე გასაბჭოების შემდეგ დაემუქრა. თუმცა მისი გადარჩენა პაულო იაშვილმა ითავა და ძირითადად მოახერხა კიდეც. საბჭოთა კავშირის პერიოდში ისტორიული ნივთების ნაწილი უგზო-უკლოდ დაიკარგა. არსებობს ნივთები, რომლებიც ინახება ისეთ ოჯახებში, რომლებსაც თავის დროზე ეს ნივთი მარტივად რო გითხრათ, უბრალოდ მოპარული აქვს და ეს საბჭოთა პერიოდში ხდებოდა მაჩაბლის 13 ნომრიდან. დაკარგული ნივთების შეგროვება მწერალთა სახლის სამეურვეო საბჭომ რამდენიმე წლის წინ დაიწყო და ფულადის სახსრების მობილიზაციის მიზნით საყოველთაო კამპანია გამოაცხადა. ამ კამპანიას სამწუხაროდ არ შეუერთდა პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. ჩვენ ისტორიას ქვეყნის პრეზიდენტი საკუთარი სასახლის მოსაწყობად იყენებს. რამდენი ძველი ნივთიც არ უნდა დაიგროვოს რეზიდენციაში სალომე ზურაბიშვილმა, მთავარ ანტიკვარად იქ მაინც თვითონ დარჩება. გადავიდეთ სხვა ძალიან მნიშვნელოვან და მტკივნეულ თემაზე. პარლამენტმა
თითქოს დაასრულა, იცით თქვენი მოსამართლის მოსმენა, რომელსაც უზენაესის სასამართლოს უვადო მოსამართლეობა სურს. მაგრამ არა, გამოჩნდა კიდევ ერთი, რომელიც იგივე პრეტენზიას აცხადებს. ეს არის მოსამართლე ლევან თევზაძე, რომელიც თავიდან ისედაც იყო კანდიდატთა სიაში, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მისი ცოლის ძმა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრია და საქმე გვაქვს შესაბამისად ინტერესთა კონფლიქტთან. ამაზე ატყდა ერთი ამბავი და ამიტომ თევზაძე იძულებული გახდა საკუთარი კანდიდატურა მოეხსნა. და რა? მან ცოტა ხანი დაიცადა, ვიდრე ხმაური დამშვიდდებოდა და მოულოდნელად ისევ წარადგინა საკუთარი თავი. რაც მთავარია, მისი კანდიდატურა მიღებულია და ახლა კომისიამ ხელახლა უნდა მოусმინოს მას. მიუხედავად იმისა, რომ ინტერესთა კონფლიქტი არსად გამქრალა და მისი ცოლისმა ისევ იუსტიციის საბჭოს წევრია. ეს არის კიდევ ერთი მაგალითი იმისა, თუ როგორ აიგნორირებს ქართული ოცნება და მოსამართლეთა კლანი ყველა ნორმას და კანონს, თავზე უვლის საზოგადოებას და ნებისმიერ ფასად ცდილობს სასურველი მოსამართლეების უზენაესში გაყვანას. გამარჯობათ. კითხავთ ის შეიძლება სიძე და ცოლის ძმა საქართველოში. რამდენად ახლომაცავად ითვლებიან ინტერესთა კონფლიქტზე ვამზადებთ აი თანამდებობის არჩევას. ახლობლები არიან, რა თქმა უნდა, სიძე და ცოლის ძმა. ახლობლები არიან და ბევრი ძალიან კარგად არის ერთმანეთში, ზოგიერთი გააჩნია ხ ადამიანს, ზოგიერთი შეიძლება არ იყოს კარგად. ისე ძირითადად ახლომათესავები გამოდიან. ცოლის ძმაზე უკეთეს უახლოესი უნდა იყოს. ჩემთვის ახლოვანი ნათესავია და რა ვიცი. მეორადი ნათესავია, პირდაპირ არ არის. სიძე და ვით ცოლის ძმა? ახლონათესავია ითვლებიან მაინც. ითვლებიან? კაი, სავსთავად. თითქმის ოჯახის წევრია, ბარა არის. დათესავებად არა, მოყურებათ ითვლები. თანამდებობაზე დანიშვნის შემთხვევაში. ხო. ინტერესთა კონფლიქტი არის? რა თქმა უნდა. რატომ ფიქრობთ ასე? იმიტომ ვფიქრობ, რომ ზუსტად ასეა. სიძე და ცოლის ძმა ეს დამოყრებული ხალხია და აუცილებლად არსებობს ინტერესთა. მიკერძოება იქნება მათ. კერძოება იქნება აუცილებლად. საბჭოს წინაშე გამოცხადდა ბატონი ლევან თევზაძემ. როცა იუსტიციის უმაღლესი საბჭო უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატად საბჭოს წევრის ირაკლი შენგელიას ცოლის ძმას ლევან თევზაძეს ირჩევდა, არც თევზაძემ აიცილა სიძე. აცილება ხომ არ გაქვს რომელიმე მათგანის მიმართ. ჯერჯერობით არა. და არც შენგელიამ ცოლის ძმა. ნორმა დამისახელეთ რომელს ვარღვევ რომელი თანამდებობა უვადო. შენგელია მონდომებით ამტკიცებდა, რომ კანონს არ არღვევდა და ცოლის ძმის გასაუბრებაზე ოთახში დარჩა. ორგანულ კანონს არღვევს. მუხლი მითხარით რომელ კანონს ვარღვევ? ინტერესთა კონფლიქტის შესახებ. მუხლი მითხარით რომელ კანონს ვარღვევ? საერთოდ ბატონო ირაკლი. თქვენ მითხარით, მე რო წამიკითხე, არ არის გარღვევა და ამიტომ გეუბნები, იქნებ მე ვერ ვკითხულობ რაიმე და თქვენ მათთან დაკავშირებით არჩევნებში მონაწილეობა უნდა მითხარით, მუხლი რომელ ორგანული კანონი წაიკითხეთ. ლევან თევზაძე 127 კანდიდატიდან ფარული კენჭისყრით 50-ში აირჩიეს, მაგრამ თავად კენჭისყრა სახალხო დამცველისა და ეუთოს ანგარიშებში მოხდა. როგორც საეჭვო, ვინაიდან 40 კანდიდატის შემთხვევაში საბჭოს წევრების აზრი იმდენად დაემთხვა ერთმანეთს, რომ გაჩნდა ეჭვები წინასწარი შეთანხმების შესახებ. უმაღლესი მათემატიკის პროფესორმა ფორმულები დაადასტურა, რომ გარიგების გარეშე საბჭოს წევრთა ხმები ასეთი იდენტური ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნებოდა. მაღალი კი არა, ალბათ უმაღლესი ხარისხის დამთხოვები. ეგ არის დაახლოებით ეგეთი რამე, რომ აი ჩვენ უსასრულო galaktikაში ორი ფიზიკური წერტილი ერთმანეთს შეხვდეს. პრაქტიკულად განუხორციელებელია, რომ 127 ადამიანი თუ შემთხვევით აკეთებს ამას და წინასწარ რაღაცა მითითებები არ არის მიცემული, რომ ესეთი რამე მოხდეს. აი ეს ალბათობა არის ნულსთან აი საშინლად ახლოს. თავად ლევან თევზაძეს კენჭისყრის მიმართ კითხვები არ გასჩენია. ეს არის მუშა პროცესი. როგორ რა პრინციპით აძლევ ხმას მე არ ვიცი დღეს მდგომარეობით, მაგრამ ყოფილა შემთხვევები, რომ კონკრეტულ კანდიდატზე შეიძლება საბჭოს წევრების შეთანხმება. ნუ კონკრეტული კანდიდატი გადავიდეს, ან არ გადავიდეს. დასაშვები არის, ეს არავითარი დარღვევა არ არის, ეს არავითარი კრიმინალი არ არის, ვინაიდან ყველას რო ცალ-ცალკე სხვადასხვა ხალხის შემოგვი ვისაირჩევდნენ. ანუ თუ იქ არ გაიარეს კონსულტაციები ერთმანეთთან, თუ არ ჩამოყალიბდნენ თავიანთ პოზიციებზე, თუ არ იმასაკრეს, ისე გადაწყვეტილება უნარო იქნება მთელი საბჭო. მე ამაში პრობლემას ვერ ვხედავ. ინტერესთა კონფლიქტის საჯარო განხილვების შემდეგ უკვე არჩეულმა ლევან თევზაძემ თავისი კანდიდატურა შემდეგ ეტაპამდე 2 დღით ადრე მოხსნა.
მიმაჩნია, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლისთვის დადგენილ ყველა კრიტერიუმს უაკმაყოფილებდა, მაქვს ლეგიტიმური უფლება მონაწილეობას ვიღებდე კონკურსში. მხედველობაში მივიღე მიმდინარე პროცესის მნიშვნელობა სასამართლო სისტემისთვის და მიზანს შეწონილად მივიჩნიე მიმართა იუსტიციის უმაღლესი საბჭოსთვის. კანდიდატურის მოხსნის თაობაზე, რათა ჩრდილი არ მიადგეს ამ ისტორიულ პროცესს. ეს განცხადება ლევან თევზაძემ 4 სექტემბერს გაავრცელა. ზუსტად 2 კვირაში კი იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ უზენაესი სასამართლოს კიდევ ერთ ადგილზე დაიწყო მსურველთა განაცხადების მიღება, ვინაიდან იქ მოსამართლე ვასილ როინიშვილს 19 დეკემბერს მოსამართლეობის 10 წლიანი ვადა ეწურება და მის ნაცვლად ახალი მოსამართლე უნდა დაინიშნოს. ლევან თევზაძემ, რომელმაც თავისი კანდიდატურა სექტემბერში საჯაროდ მოხსნა, ზუსტად ერთ თვეში 4 ოქტომბერს ხელახლა შეიტანა განაცხადი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობაზე. თევზაძე 16 აპლიკანტიდან არჩეულ სამეულში უკვე მოხვდა. არადა წინა პროცესისგან უზენაესი სასამართლოს მოსამართლის არჩევის ამ პროცესს მხოლოდ ის განასხვავებს, რომ 20-ის ნაცვლად ახლა მხოლოდ ერთი ადგილია. ჩნდება ეჭვი, იმიტომ ხომ არ მოხსნა ლევან თევზაძემ პირველი რაუნდის დროს კანდიდატურა, რომ მუხტი ჩამცხრალიყო და ხომ არ მიიღო მან დაპირება, რომ მალევე მაინც მიეცემოდა უზენაესი სასამართლოს მოსამართლედ გახდომის რეალური შანსი. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს ყველაფერი იყო წინასწარ დაგეგმილი, რომ ლევან თევზაძე მოხსნიდა კანდიდატურას, მაშინ როდესაც დიდი ხმაური მოყვა მის მონაწილეობას ამ პროცესში და შემდგომ უკვე როდესაც იცოდნენ, რა თქმა უნდა, რომ ვაკანსია გაჩნდებოდა უზენაეს სასამართლოში, ეს სრულად პროგნოზირებადია. მაშინ ცნობილი იყო ეს, რომ ვაკანსია კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კანონის საფუძველზე რამდენიმე თვით აცხადებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო კონკურსს. ეს არის კანონის მოთხოვნა და ეს იყო ძალიან მარტივი პროგნოზირებადი, რადგან მოსამართლეს გასდიოდა 10 წლიანი უფლებამოსილების ვადა. ვისი ადგილიც იქნებოდა შემდგომ უკვე ვაკანტური. ანუ მეორე შანსი ეძლეოდა. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში უკვე თევზაძეს ეძლეოდა მეორე შანსი, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოსთვის მიემართა, ამიტომ არ გაწირეს ის. სახალხო დამცველი საპარლამენტო მდივანი თათული თოდუა ფიქრობს, რომ ინტერესთა კონფლიქტი ისევ სახეზია. ირაკლი შენგელია ისევ საბჭოს წევრია, ლევან თევზაძე ისევ კანდიდატი და ერთმანეთისთვისაც ისინი ისევ სიძე და ცოლის ძმა არიან, რაც პირად დაინტერესებას აჩენს. ეს არის ინტერესთა კონფლიქტი და შესაბამისად კანონის მოთხოვნა ამ შემთხვევაში არის ის, რომ ირაკლი შენგელიამ განაცხადოს თვითაცილება და უარი თქვას გადაწყვეტილების მიღებაში მონაწილეობაზე, რაც რამდენად ჩვენთვის ცნობილია, მისი მხრიდან არ მომხდარა. ყოველ შემთხვევაში ბოლოს ხდომაზე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დივანმა განმარტა, რომ ირაკლი შენგელი უბრალოდ არ ესწრება სხდომებს, ჩვენ არ ვიცით ასევე რა მოტივაცია დგას ამის უკან. ამჯერად ირაკლი შენგელიამ კენჭისყრაში არ მიიღო მონაწილეობა, მაგრამ საბჭოს არამოსამართლე წევრის ნაზი ჯანეზაშვილის აზრით, მას სხვაგვარად მაინც შეუძლია ცოლისძმის დახმარება და ამიტომ თვითაცილება უნდა განეცხადებინა. შეუძლია მხარდაჭერა კენჭისყრის დროს, შეუძლია ლობირება. ანუ არა, პირველ ეტაპზე არ მიიღო. როდესაც სამი ადამიანის შერჩევა მოხდა. ახლა სამი ადამიანიდან იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ უნდა შეარჩიოს ერთი, რომელიც წარედგინება პარლამენტს. მე არ გავმოვრიცხავ, რომ ბოლო ეტაპზე მიიღოს მონაწილეობა, თუ კი დაინახავენ იმ საფრთხეს, რომ ხმა აკლდება ლევან თევზაძეს. გასაუბრებაზე კითხვების დასმას აქვს დიდი მნიშვნელობა, თუ მაგალითად ირაკლი შენგელია გასაუბრებაში მიიღებს მონაწილეობას სხვა კანდიდატებთან მიმართებაში, შეუძლია დასვას ისეთი შემჭრელი შეკითხვები, რომელიც დაეხმარება თავის ცოლის ძმას, რომ გავიდეს ფონს, ხო, და უფრო კარგად წარმოჩინდეს ვიდრე სხვები. პრესამსახურის მეშვეობით ირაკლი შენგელიასაც ვთხოვეთ კომენტარი და ლევან თევზაძესაც, მაგრამ უარი მივიღეთ. ამ თემაზე მხოლოდ საბჭოს მდივანთან, გიორგი მიქაუტაძესთან შევძელით გასაუბრება. კენჭისყრა ჩატარდა, მას არაუცილებია. არ მიუღია მონაწილეობა, ხო ასეა? ანუ ადამიანი არ ყოფილა, როგორ უნდა გააკეთო აცილება, როცა არ ხარ. ფიზიკურად თუ არ არის ადამიანი, როგორ უნდა აიცილოს? მას შეეძლო წერილობით წარედგინა განცხადება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სახელზე, რომ იგი აყენებს აცილების საკითხს, რადგან არსებობს ინტერესთა კონფლიქტი. არის ინტერესთა კონფლიქტი. პირდაპირ მოცემულობა რო გქონდეს კანონში, რომ პირდაპირ ეწეროს, რომ აი მაგალითად ასეთი სახის კავშირი იწვევს პირდაპირ აცილებას, მაშინ ცალსახად შემიძლია რომ გიპასუხოთ, რომ იწვევს ან არ იწვევს. საჯარო მოსამსახურეს, რომლის მოვალეობაა კოლეგიური ორგანოს შემადგენლობაში იმ გადაწყვეტილების მიღება, რომლის მიმართაც მას ქონებრივი ან სხვა პირადი ინტერესი აქვს, ვალდებულია, რომ ამის შესახებ აცნობს ამ ორგანოს სხვა წევრებს და უარი განაცხადოს შესაბამის გადაწყვეტილების მიღებაში მონაწილეობაზე. ანუ როგორც ხედავთ, კანონის ნორმა ყურადღებას ამახვილებს პირადი ინტერესის არსებობაზე კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში და როცა ჩვენ ვსაუბრობთ, რომ კანდიდატი არის საბჭოს წევრის ცოლის ძმა, რა თქმა უნდა, ეს ნებისმიერ, ესე ვთქვათ, პირს ობიექტურ დამკვირვებელს შეუქმნის იმის განცდას, რომ ამ კანდიდატის მიმართ საბჭოს ამ წევრს შესაძლოა ჰქონდეს პირადი ინტერესი. პირადი ინტერესად ითვლება? ცოლის ძმა.
მონაწილეობა. ვიდები მეორე ინდივიდუალურად შესაძლებელი საკითხი არის, ხო? თქვენი მეუღლის მონაწილეობა. ინდივიდუალურად შესაძლებელი საკითხი არის. გააჩნია როგორ ჩათვლის თვითონ და როგორი განწყობა და დამოკიდებულება აქვს საკითხის. ესე ყველას ცოლის ძმა რო ასაცილებელი იყოს, ჩაწერდა კანონმდებელი, რომ ცოლის ძმა აცილების საფუძველია. ნაზი ჯანეზაშვილის თქმით, ლევან თევზაძეს საბჭოში კიდევ ერთი პროტეჟე ირაკლი ბონდარენკო ხავს, რომელიც მისი ინფორმაციით კანდიდატის შვილის ნათლიაა. როგორც ვიცი, მისი შვილის ნათლია. კითხე სხდომაზე არ ვარყო. ჩემს შვილებზე საუბრობო, თევზაძემ შემომითვალა სხვების მეშვეობით, ხოლო ბონდარენკო ცოტა გაცხარდა და რაღაც არეული პასუხები გამწვა. ირაკლი ბონდარენკო აღმოჩნდა ლევან თევზაძის ბავშვის ნათლია. ალბათ თეორიაზე ირაკლი ბონდარენკომ პრესამსახურის მეშვეობით არც დაადასტურა და არც უარყო ლევან თევზაძის შვილის ნათლიობა. მისი თქმით, არ სურს საუბარი, ვინაიდან ეს მის შვილს და პირად სივრცეს ეხება. არჩეულ სამ კანდიდატს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში დაახლოებით ერთ კვირაში უნდა მოусმინონ. ლევან თევზაძის კონკურენტები მოსამართლეები თამარ ოქროპირიძე და ვასილ როინიშვილი იქნებიან. და შემდეგ ამ ადამიანებმა უნდა გადაწყვიტონ თქვენი ბედი. ვიდრე მოსამართლეები თავისი ცოლის ძმების, სიძეების და ზოგადად საკუთარი პირადი ცხოვრების მოწყობით არიან დაკავებული თქვენი პრობლემების განხილვის ნაცვლად, ვიდრე პრეზიდენტი უძვირეს ანტიკვარიატს აგროვებს თავის რეზიდენციაში და ამაში მილიონებს ხარჯავს, ჩვენ გაჩვენებთ უკიდურესად ღარიბ ადამიანებს, რომლებსაც არაფერი აქვთ და ახლა ზამთრის დადგომასთან ერთად საკუთარი სახლების დატოვებაც კი უწევთ. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. თქვენ უყურებთ პოსტ ფაქტუმს, მე გიორგი გაბუნია ვარ. ჩვენ ახლა გაჩვენებთ მამაკაცს, რომელიც 30 წელია სრულიად მარტო ცხოვრობს ერთ სოფელში, ის ამ სოფლის ერთადერთი მკვიდრია. შორს მთაში, ხევსურეთში 4 წლის წინ მას ზვამა სახლი დაუნგრია და ამის შემდეგ მან საკუთარი სახსრებით ამ სახლის აღდგენა ვეღარ შეძლო, იმიტომ რომ მას ფული უბრალოდ არ აქვს, მაგრამ ხალხმა შეუგროვა მას 10,000 ლარი და მასალაც ნაყიდია ახალი სახლის ასაშენებლად. ერთადერთი რაც საჭირო იყო ვერტფრენი შინაგან საქმეთა სამინისტროსგან იმისათვის რომ ეს მასალა აეტანათ მთაში, მაგრამ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამაზე უარი თქვა. უნდა ვთქვა რომ ყოფილა შემთხვევები, როდესაც ასეთ შემთხვევაში სამინისტრო დახმარებია ოჯახებს, მაგრამ ამ შემთხვევაში მან ამაზე უარი განაცხადა. ახლა ეს მამაკაცი ცხოვრობს კარავში, ხალხი რომელმაც ფული შეაგროვა, იმაზეც კი ფიქრობდა, რომ ურმით აეტანათ ეს მასალა მთაში, იმიტომ რომ წესიერი გზა იქ არ არის, მანქანა უბრალოდ ვერ მიდის, მაგრამ ახლა ესეც უკვე შეუძლებელია, იმიტომ რომ ხევსურეთში მოთოვა, იქ ვეღარავინ და ვეღარაფერი ავა ვერტფრენის გარეშე და ეს მამაკაცი მთელი ზამთრის განმავლობაში დათოვლილ მთაში იქნება სრულიად მარტო კარავში. ნახოთ, მომავალ წელს შეძლებს თუ არა ის სახლის აშენებას ისევ ხალხის დახმარებით. გოგია გიგაური ცხოვრობა სოფელბლოში. ალბათ 20 წელია რაც აქ მარტო გავცხოვრო. ხან გავა 2 თვე, 3 თვე. ვერავის ვერ შეხვდები. ჩაკეტილია ხეობა. არის მომენტები, სადაც თოლობა. მარტო ცხოვრობ 97-დან 2000 წლიდან. აქ ზამთარშიც ვცხოვრე 3-4 წელი ზაფხულშიც. ზვამა დამიგრია 2015-ში დაანგრია ეს ზვამა. ზვარი აქეთ მხრიდან და დაანგრია ეს მხარე. აქეთ გამოვიდა და დააწვა სიმძიმე და დაანგრია მთლიან. ეს მერე მომენტია 1-2 წელი ქვემოთ 3. ეხლა ამობრუნდი ისევ. ავაშენო ახალი სახლი. მამაჩემის თაობას ახსოვს 28 ოჯახი აქვს.
ბედია ჩემს 40 ოჯახი ახსოვს. გზა რომ მოვა, ბევრი ამსურველი რომ მოვა, აშენებს თავის მამპაპის ფუძე კერაზე სახლს აშენებს და იცხოვრებს. საფხულში იცხოვრებს, ზამთარში იცხოვრებს. ვისაც როგორ ეცხოვრება, ისე იცხოვრებს. ყველა ხევსურეთის ყველა სოფელი ანალოგიურ მდგომარეობაშია, ანალოგიურ. რახან არავინ აღარ ცხოვრობს. სტატუსს არ ანიჭებენ. ხელს არავინ არ უწყობს რომ ამოვიდეს და დასახლდეს ის სტატუსის მიეცი და დაასახლე და რაც საჭიროა გაუკეთეს, დენია თუ გზაა თუ რა. ყველაფერს მოიტანა, აშენებ კიდევაც. ტექნიკას მოიტანა. რამდენი რამეა გასაკეთებელი. სოფელი უნდა გადარჩეს. ახლიდან უნდა აშენდეს. მე მომიწია და გადაწყვეტეს არ არის. ეგრე იყო რა, საჭირო იყო. უნდა დარჩენილიყავი მე. მომავალი აქ უნდა გაიზარდოს აქ. აბა რა აქ უნდა დაოჯახდე. მომავალი აქ უნდა გაზარდო. აქ უნდა იყო. აქ არის ფესვები, ძირი აქ არის. ფუძე აქ არის. რატომ უნდა დახვიდეს? ამა ყველგან სახლი იქნება, არ იქნება ლამაზი? მომავლის საქმე ეგ, მომავლის ახალგაზრდების. მაგათი მეძია ქვეყანა. ახლებს ახალი ხედვა, კაი ხედვა. მე მთაში უნდა დაიხარჯოს. სურვილი და მიზანი ერთია. რომ ყავდეს მეზობლები, იყოს სოფელი, იყოს მანქანის გზა. დაბრუნდებიან და აშენდება სოფელი. ეს იყო ჩემი ოცნება და ნატვრაც. ჩვენ მოვასწარით პირველი გოგიას გადაღება მანამდე, ვიდრე თოვლს დადებდა ამ თემში, როგორც გითხარით, ახლა იქ გზა არ არის და მისი გადაღება კი არა, საერთოდ ნახვაც შეუძლებელია, იმიტომ რომ მთაში ასვლა უბრალოდ არ არის შესაძლებელი გზის გარეშე. ჩვენ მოვასწარით ხევსურეთის კიდევ რამდენიმე სოფელში, რამდენიმე ოჯახის გადაღება, რომლებსაც გოგიასგან განსხვავებით იმის საშუალება არ აქვთ, რომ მთაში დარჩნენ ზამთრის დადგომასთან და თოვლის მოსვლასთან ერთად ისინი უბრალოდ ტოვებენ თავიანთ საცხოვრებელ სახლებს. ანუ ახლა მათი სახლები დაკეტილი და ცარიელია, იმიტომ რომ იქ იმ სოფლებში არ არის არაფერი, არ არის არც გზა, არ არის არც წყალი, არ არის არც არანაირი კავშირი, არც ტელევიზორი, რადიოც ძლივს იჭერს, შუქი არ არის არაფერი. ზაფხულშიც და უფრო თბილ თვეებშიც კი იქ გაჩერება ძალიან რთულია, მით უმეტეს რომ ეს ოჯახები უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობენ. ახლა კი ისინი უბრალოდ გახიზნულები არიან საკუთარი სახლებიდან და ელოდებიან გაზაფხულის მოსვლას, როდესაც თოვლი გატნება და ისევ შესაძლებელი იქნება მათ სახლებში დაბრუნება. სანაბნელოდ ახს დღის შუქი ჯერ კიდევ ანათებს მზექალ არაბულმა ლამფის ანთება უნდა მოასწროს. უშუქობას მხედველობის პრობლემებიც ემატება. ვერ ხედავ ვერ. აძნელი რო ეხედოს ადამიანი. წაიქცეს კი ეხლა. 82 წლის მარტოხელა მოხუცი ოცნებობს, რომ სიცოცხლეში ერთხელ მაინც ოთახი ნათურით გაანათოს. პირიქეთა ხევსურეთის სოფელ წინხადუში ელექტროენერგია არასდროს ჰქონიათ. აშეკალ! აშეკალ! აბა სათხალ! გრძელი ღამის გასაყვანად მეზობელთან მიდის. ბავშვობის მეგობრებს დღეს ქსოვის საღამო აქვთ. ეხლა საქსოვის ჩხირებ გაქვაშენ. კი, მაქვს. ხო, ზაბიძე გამამბული. წამაიღი. აშეკალა არაბულის სიბნელეში საქსოძაბსა და ჩხირებს გაჭირვებით პოულობს. ამასობაში მზექალა იმ ოთახის გათბობაც ცდილობს, სადაც ზამთრის სუსხიანი დღეების გატარება უხდება.
მიწურში ცხოვრება უჭირთ, მაგრამ სირთულების გადალახვას აშექალთან ერთად ცდილობს. ახლა თითქმის ყოველ საღამოს ძველ ამბებს იხსენებენ და დროც ასე გახყავთ. ცხენით რო დავდივოდი, ცხენით მგზავროს. სევაჯირი თევდი, სევარბოლებდ რო კაცებერ მჯობდეს. ავყიდიდით ხურჯინი, ნავთი, მარილი, ფქვილი, ყველა იქიდან მოქონდა იბარისახო სადარი არც გზა იყო. უშუქობა. ყველაზე ძალიან გამტეხა, ყველა პირობებს ეძნე გამტეხა. მაგრამ დიდი სხნის ესენ ხო აღარ გვაქვს წინ სიცოცხლე და ერთ წელს მაინც რატო არ უნდა ქონიყო. ფიქრობ რომ ან როდის წავალდით ქვეყნა და როდისა და არ არის კარგი სიბერეზე ცუდი არაფერ არ არის. აშექალ არაბული წინხადუში 60 წელია ცხოვრობს. მარტოხელა მოხუცია. შვილები და შვილიშვილები ბარის სახოში გადასახლდნენ. წუხს რომ სოფელი იცლება, მაგრამ იცის რომ ის ვინც წავიდა სხვა გამოსავალი არ ჰქონდა. მარტო არა ეხლა ამჟამად კია და ამოდიან შვილებიც ზაფხულში კი წინავ ხალხი იყო ბევრი, სოფელი იყო დიდი, აი გაღმა სოფლებშიაც ხალხი იყო, გახყვალებდეს იმ თვალს ერთი მეორეს დაუძახებდეს, არც ტელეფონი იყო, ეგრე გაზდახნებდეს, გზა გავიღათავ. აი აქედან დავაკრავდი ბარისახოში, ჩავიდოდი ფეხით. იქიდან დავათხოვებდი ბალღებსა და მოვიყვანდი სახლში, მოვიყვანდი დამზრლებს. ეხლა ზამთარში ვეღარ მოდიან აქ ვეღარ სლუპსა დუღილებენ. ახალ წელს აქ ვერ აკეთებენ ახლა. იმიტომ რომ აბა გზებია ჩაკეტილი ერთ-ორი კაცი ხო არ მოვა აქ და როგორ გამოჰყვალავს გზებს. ყველა სოფლიდან დაიცალა სახლები. პირობები ყოს ყველა მოვიდოდა აქ. მაგრამ ხედავენ, ამოდიან ათენგენობაში, ხედავენას გაჭირებაში ორთ და ისინი როგორ წამოვლენ, როგორ დაბრუნდებიან აქისკენ. გარე სამყაროსთან ერთადერთი კომუნიკაციის საშუალება რადიოა. ხშირად ვერც მას უსმენს. აქ არ გვაქვს ტელევიზორი. არც რადიო მუშაობს აქ არ მუშაობს. აი პატარა ხანნა ერთ-ორამეს თუ ვიტყვისა და გაჩერდება მე რავი, არ მუშაობს ესენი. ეხლა იმას ვნატრობ, რომ აი ჩემი მამუალი მაინც იყოს ისე როგორც აი ხალხია უყურონ ტელევიზორსაც შუქიც ჰქონდას, მოვიდან, არ მოსწყდან თავის სამშობლოს. სოფელში ცხოვრებას ისიც ართულებს, რომ წირი შემოსავალი არაფერში ყოფნის. აქ საქონელიც მთლიანად თავდება, არც რამე სხვა მოდის, აქ არც ხილიას, არც რაფერ არას, აი კარტოფილიც ვეღარ მოყოვრო, გამწეძალა აღარ აქვს, ხარები ვქნავდით წინავ, სულ ყველაფერი დაძვირებული, წინავ როს სამას მანეთქდები ღვიძებში, ერთ ქალაქობას იზმამდი, ტანსაცმელსაც იყიდდი. ეხლა სამას რას გიყიდის, არაფერს. აი სხვა სოფლებში შუქიც არის, გზაც არის, ესე გაჭირებულ არცადვინ არ არის, რო ჩვენ ვართ. წინხადუში უკვე ზამთარია, ამიტომ ზექალ არაბული ცდილობს დილა ადრიან ყველა საშინაო საქმე მოილიოს. სოფლის წყაროდან სასმელ წყალსაც მარტო ეზიდება. იცის რომ ამ ზამთარს აქ ვერ გაძლებს. დიდოლობის გამო შვილებს ბარისახოში მიჰყავთ. 3 მეტრა ყოველ დროს მოდის აქ თოლი და ხან კიდე მეტი. არც ბარისახო მინდა, არც ქალაქი მინდა. არც ერთი. საცხოვრებლად. მე აქ გავიზარდე, გავჩინდი, აქ დაუბერდი, ჩემს სიცოცხლე აქ დავხკარგე. იმდენ საქმის კეთებაში რომ აი დღე-ღამე არ გავჩინდა. ზექალა იმ სოფელში ცხოვრობს, რომლის პრობლემებიც ხელისუფლებისთვის ყოველთვის უჩინარი იყო. გვიყვება რომ მიუხედავად არაერთ გზის დაპირებისა, სოფელს არაფერი ეშველა. იქინში ვცხოვრობ. ვიბძვით, მაგრამ არა, ადამიანი არ არის ჩვენ გეგად მომხედავი. აი ადამიანი. ვერაფერს ვაკეთებ. აი ადრით გესავ დიოდეს აქ შუქს გაგიკეთებთო, ამას გიქონთო, წყლის თავა, შარშანაც იყვნეს, აი გამგებელიც იყო, შარშან ზექალა, იმას ეტანა რავი ამერიკის მოგზაურია, თქვეს ის ამერიკა გვაფინანსებსო, აუცილებლად გექნებისთო. საცხოვრებლად ელემენტარული პირობებიც კი არ აქვთ. როგორ ბანაოთ ტაშტში. აი ეს ვედროში წყალს გავაცხელებთ, ფეთში შავს დგომთ, დავიდგამთ ტაშტს, ტაშტებსა და შიჩავ ხდებით
აი მაშინ კრუშკას ჩავსდგოთ. არ არის არც მაღაზია არის აქ, არაფერი არ არის, აი არაფერი არა გვაქვს, რასაც გამოვიყოლებთ ბარის ახოვდან ქალაქში და წამოვიტანთ იქიდან ისეც გვითავდების, ხან სიტყვოიც გვაკლავ, ხან სიმწარეიც გვაკლავ. კიდევ ერთი ადამიანი, ვინც წინხადუში ცხოვრობს, გიორგი არაბულია. ზექალა და აშექალი შესაძლოა შვილებმა ბარის ახოში წაიყვანონ, მაგრამ გიორგი სოფლის დატოვებას არ აპირებს. იცის, რომ ციუსა და მკაცრ ზამთარში ხევსურეთში თავის გატანა მარტივი არ იქნება. გაბრაზდები უბრალოდ ადამიანი როცა შენ კუთხეში გინდა ცხოვრება და რაღაცა იმ პირობებს არ გიქმნის მთავრობა, რომელიც შეიძლება რომ შეგიქმნან და არ დაიცალოს, არ დაინგრეს იქ ცხოვრება. როცა არ გაქვს შუქი ვერტენი ტელეფონს, არ გაქვს ის პირობები, რანაირად გინდა აქ იცხოვრო მოწყვეტილი ხარ მით უმეტეს 1-3 თვე საერთოდ სიცოცხლის ფასად შეიძლება გარისკო, მაგრამ ამის სურვილსაც გიკარგავ. წინხადუში სულ 5 ოჯახი ცხოვრობს. იქამდე მისასვლელი გზა ფაქტობრივად არ არსებობს. 9 მთის გავლა და ამავე რაოდენობის მდინარის გადალახვა სოფლამდე მისასვლელად ნამდვილად საჭიროა. ასეთივე რთული გზა უკან ხადუშიც. კიდევ ერთ სოფელში, სადაც ელექტროენერგია არასდროს ჰქონიათ. ნოდარ ქერაული ამ სოფლის ერთადერთი მკვიდრია. ერთ დროს 70 ოჯახით დასახლებულ სოფელში ერთი კომლიღა შემორჩა. უგზოობა, აი მაგაზე ეგ არის პრობლემა ჩვენთვის. ძირითადად მოთხოვა პატარა იმას ვითხოვთ, რომ ყურადღება მოვაქციონოთ. საზღვრისპირა სოფელია, რაღაცა 4-5 კილომეტრში საზღვარია და იცლება ეს სოფლები. არაფერი ის არ არის, აი ყურადღება აქეთ ხარზე. ისე როგორც წინხადუში, უკან ხადუშიც კარგად ახსოვთ მთავრობის დაპირებები. ქართულმა ოცნებამ უშუქო სოფლების განათების პირობა 2013 წელს დადო. რამდენიმე სოფელში ელექტროენერგია მიიყვანეს კიდეც, მაგრამ 100-მდე სოფელი ისევ წყდიაჩია. აღარა მაქვს ერთის მეტი შუშაი. ერთ გამიწმე და გამისუფთებო, რომ გატყდოს. არა მაქვს ერთის მეტი და არც შოვნა იამობენაბულესია. აშექალ არაბულის ბოლონატრაც მამა პაპისეული სოფლის განათებას უკავშირდება. ოცნებობს, რომ უჩინში სიცოცხლის ბოლო წლების გატარება მაინც არ მოუხდება. მე იმედი მაქვს, რომ ეს ოჯახები ახლა, როდესაც უკვე მათ სოფლებში თოვლი მოვიდა, ისეთ ადგილებში არიან გახიზნული, სადაც თბილად, ჯანმრთელად გრძნობენ თავს და სადაც არის შუქი. შეიძლება მათ შეძლეს მთავარი არხის ყურებაც და საკუთარი თავის და საკუთარი ხევსურეთის ნახვაც ტელევიზორებში. მე იმედი მაქვს, რომ ისინი მთავარი არხის ყურებას თელ საქართველოსთან ერთად შეძლებენ ხვალაც, ვინაიდან ხვალ ჩვენი არხისთვის ნამდვილად განსაკუთრებული დღეა. 2 თვენახევრის წინ შექმნილი ტელეკომპანია მეგა შოუს იწყებს. ეს დალაგებული და აწყობილი წლების განმავლობაში მოქმედი არხისთვისაც კი ძალიან შრომატევადი და ზოგჯერ შეუსრულებადი მისიაა და ახალშობილ ტელეკომპანიას ეს აქამდე არასდროს გაუკეთებია. მაგრამ ცრუ თამდაბლობის გარეშე უნდა ვთქვა, რომ ჩვენ ვცვლით ისტორიას. ამ გუნდს ეს აქამდეც არაერთხელ უქნია და ხვალ კიდევ ერთხელ იზამს. ქართული მუსიკის ერთადერთი მეგა კონკურსი, წლის მთავარი მუსიკალური მოვლენა, შოუ, რომელსაც ყველა მოუთმენლად უცდიდა, მაგრამ არავინ ელოდა ასე მალე. მხოლოდ ქართული მთავარ არხზე იწყება. ეს იქნება ისტორიული მოვლენა, ვამბობ გადაჭარბების გარეშე. როგორ მღერიან, გამოიყურებიან, იღიმებიან თუ ღელავენ კონკურსანტები და რა ხდება ოთახში. მხოლოდ ჟიურის მიმიკით და რეაქციებით უნდა გაიგოთ. მე მოგიყვებით რა ხდებოდა მანამდე. ერთმანეთისთვის უცნობებმა საერთო სიმღერის ენა გამონახეს, ხმების შეწყობა პირველად სცადეს და ღელვაც ამგვარად გაიზიარეს. შენს ნახვას ამოყავს მზე. თვარის ჩასვლა რომ აგვიანდება სხვა მზეს მომანა პირულებიას და ცეცხლს უკიდებს შენს ბავშვ თვალებს. ღერიან ექსპრომტად ადგილზე შექმნილ საკუთარ ვერსიებს. Şavarım tatmirda
სწორად, არეულად, ზოგჯერ შეცდომით უძრფელი ემოციით, მხოლოდ ქართულად, მხოლოდ ქართულისთვის. პირველი ქართული მუსიკალური მეგაშოუ მხოლოდ ქართული თავის მესამე სეზონს იწყებს. მესამე სეზონი მთავარი არხის შექმნიდან 3 თვის თავზე რეკორდულ დროში მომზადდა. მთავარი არხის კიდევ ერთი ამბიციური განაცხადი. სანამ კაჭრეთში ნომრის ასაღებად რიგში ჩადგებოდნენ, ხوارთ მზად ყველანი. მზადა ვარ. ავედი. ასამდე მონაწილე უსასრულო ხაზში თბილისში დილიდან იდგა. აი ხა მივდივარ ჟიური დაბრუნებას. სანამ უბილეთო მგზავრები ბილეთებს მიიღებენ, ჟიური ემზადება. ну როგორც ყოველთვის არიან კარგებიც არიან საშუალებიც და არიან ვერ ვიტყოდი რომ სიმღერა იცი ისე მოდიან ხოლმე ჩვენი ნახო ესე ფხიზდები სანამ შესარჩევ ტურზე გადავალთ კულისებში შეგახედებთ ჟიური მზადაა სახსალაკი სახსალაკი თუ ხوارაფერს არ მეტყვით რამ სანდებს უკანი ვარ და ესეც მომწოხა ისე უნდა დავინახო ისე მე ჩემი სულ გეუბნებით რომ ლამაზი ხარ დაწოლილიც დამდარიც ცუდი ვერცეწელაფერ დეკორაციას აწყობენ კამათობენ მაგრამ მათზე მეტად ნამდვილად მონაწილეები ღელავენ არ დაიძახო кайკინე იმაშვა არი მე ვინ არის ყველაზე პატარა კონკურსანტი, როგორც არს დგა ის ჟიურის წინ. როგორ აყვა მაცოცოსების კვერაძის სიმღერას კომპოზიტორის ვაჟი და საერთოდ როგორ მოხვდა ის შესარჩევ ტურზე. ყველაფერ ამას ხვალ გაიგებთ. მანამდე კი გეტყვით ჟიურის ნაცნობი სამეული იცვლება. ჟიურიში ცვლილება პირველი რაც ძალიან მახარებს რომ გიორგი უშიკიშვილი დაბრუნდა და მეორე რაც კიდევ უფრო მახარებს რომ მარინა პერიძე აღარ მეჩნდება გვერდით. ლაივებზე, ეხლა კასტინგებზე იყო მარინა და ჩვეულებრივად შეარჩია კონკურსანტი, მაგრამ შემდეგ ის გადაინაცვლებს უკვე კონკურსანტებთან და რეპეტიციებს ჩაატარებს. ხოლო მე შევაფასებ, როგორ ამეცადინა მარინამ კონკურსანტები და ვნახოთ მე, ანუ პრინციპში მარინასგან დაცეცხლას შესაბამისად მაინც ვერ ავწდები რამე რომ ისეთ თქვა აუცილებლად პასუხს გამწევს მე საიდაღა. ამოიცადეთ. ცოტა სიჩუმე იყოს მან. სანამ გიორგი გაბუნიას დაცეცხლავს მთავარის თანამშრომლებს მოუვლის. მარინა ბერიძე მეგა შოუს მესამე სეზონის მუსიკალური პროდიუსერია. მხოლოდ ქართული უბრალოდ კიდევ შოუს გარდა არის შემეცნებითი შოუ. იმიტომ რომ ამ ბავშვებს უყვარდებათ სხვადასხვა ჟანრის მუსიკა, უყვარდებათ ქართული მუსიკა, სადაც ასევე ქართულ სიმღერაში გვაქვს სიურპრიზები. ყველა ტური არის ვიღაცის სახელობის. ის არ არის კომპოზიტორი, მოდი ეხლავე ვთქვათ, და არის როგორც წესი მუსიკოსი. და ამიტომ იმ მუსიკოსის ხედვით გაკეთებული ტურებია. მხოლოდ ქართულში ჟანრობრივად და თემატურად რადიკალურად განსხვავებული შოუები დიდი ქართველი კომპოზიტორის გია ყანჩელის ტურით გაიხსნება. რეპერტუარი, რომლითაც აიგება მხოლოდ ქართულის გახსნა, რომელიც გია ყანჩელს მიეზღუნება, არის მეტწილად სწორედ იმ მუსიკალური და სანახაობრივი წარმოდგენიდან, რომელიც 18 წლის წინ განვახორციელეთ ქალბატონი მარინა ბერიძის პროდიუსერობით და ნატო მეტონიძის უბადლო შესრულებით. ამ პროექტის გამოსვლის შემდეგ იმ ხანად მეტწილად რუსულ ესტრადას დაწაფებული ახალგაზრდობა და საზოგადოება შემოუტრიალდა ქართულ მუსიკას, დამკვიდრდა ცოცხალ ორკესტრთან სიმღერის ტრადიცია, რომელიც არ იყო თითქმის დაკარგული იყო. ის სულ იუმორში ამბობდა, რომ
ალბათ მხოლოდ მაშინ, როდესაც მე აღარ ვიცნები და გავა 50 წელი, თუ კი იარსებებენ ორკესტრები, მუსიკოსები, მომღერლები, შემსრულებლები, ვისაც მოუნდებათ ჩემი მუსიკა შეასრულონ, ალბათ მაშინ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ფუჭა დარჩაულია ჩემ ცხოვრებასო და აი ნამდვილად მე ვფიქრობ, მხოლოდ ქართულის გახსნაც იქნება ერთ-ერთი დასტური იმისა, რომ ამ ქვეყანაში მომავალი თაობა და ყოველი მომავალი თაობა ყოველთვის სიყვარულით და პატივისცემით შეასრულებს გიაყანჩელის შექმნილ და დატოვებულ მუსიკას. მესამე სეზონის მთავარი პროდიუსერი ჩვენი კოლეგა მაია ლომიძეა. ეს ფაქტი მეგა შოუს აუცილებლად კიდევ უფრო განსაკუთრებულს გახდის. აი რაც არ უნდა ჩააცვა ადამიანს პლასტიკაზე იწვება რომ არ არის მდიდარი აი ესე ვიჭიქია ხოლოდ ქართულს კაჭრეთის ამბასადორი უმასპინძლებს რა ამ დროს სული უნდა ჩავიფიქრო კონკურსანტები ბევრად უფრო მეტ დროს გაატარებენ ერთად, ფაქტობრივად იცხოვრებენ ერთად. მაყურებელს ექნება საშუალება ბევრად უფრო ახლოს გაიცნოს ისინი, იმიტომ რომ მარტო ორშაბათობით კი არ იქნება მხოლოდ ქართული ეთერში. არამედ წინა 3 დღის განმავლობაში იქნება გადაცემა, სადაც მაყურებელი ნახავს, როგორ ემზადებიან კონკურსანტები, რა ხდება მათ შორის. არა მხოლოდ სამუშაო ნაწილს ჩვენი კონკურსის, არამედ იქ ვიღაცა თუ შეუყვარდება, ვიღაცას რაღაცა გაუჩნდება, ვიღაცასთან იჩხუბებს და ასე შემდეგ. ამასაც მაყურებელი ყველაფერს Aga, imrere khami shamreri. Dați, dați. Am știut. არის და არის, მაგრამ აი ამ ფესვებიდან გადმოდინებული მუსიკაა და არის ფანტასტიკური. უბრალოდ თანამედროვე ჟღერადობა აკვდა და ეს ვიცოდით ყველა მისაც მუსიკა გვიყვარს. მე ძალიან მიყვარს ქართული მუსიკა, თანამედროვე ქართველი კომპოზიტორების ჩათვლით. თანამედროვე სულელური ქართული YouTube თემებიც კი შეიძლება გაკეთდეს მშვენივრად და ამას განახებს სხვა შორის ამ მხოლოდ ქართულზე. სოციალურიც, პოლიტიკურიც პირდაპირ ასე ვთქვათ, პოლიტიკურ პატრიოტულიც და კულტურულიც. იმიტომ რომ გამოვიტანეთ ის პლასტი, რომელიც იყო უსამართლოდ დაჩაგრული და რომელიც ხარისხობრივად უკეთესია უბრალოდ ქართველისთვის, ქართველის შესრულებით, ხო? ქართველის მიერ ნამღერი ბიონსე თუ არის სასაცილო, როგორც არ უნდა მღეროდნენ, ან ნაკლებად სასაცილო, აი ამ რეინჯშია, ქართველის მიერ ნამღერი ქართული სიმღერა კარგად უცხოელისთვისაც საინტერესოა. მხოლოდ ქართულის ავტორი ნიკა გვარამია დარწმუნებულია, რომ პროექტი ქართულ მუსიკას ლოკალური სივრციდან მსოფლიო მსმენელამდე ახალი ჟღერადობით გაიტანს. და ეს მხოლოდ დასაწყისია. მთავარი არხი სხვა ახალ მეგა პროექტებსაც იწყებს. ვაპირებთ, რომ სხვა პროექტებიც ასე ვთქვათ, ვიმუშაოთ, მათ შორის უცხოურ სიმღერებზეც. არ გავამხელთ ჯერ რა შეიძლება ეს იყოს, მაგრამ განსხვავებულ ჟანრში, ანუ უფრო ასე ვთქვათ, ავთენტურად გავაკეთოთ რაღაცა ტიპის ცნობილი კომპოზიციები და არა მინუს ფონოგრამით და ლამის, ასე ვთქვათ, პლუს ფონოგრამით ზოგჯერ რასაც ხედავთ სხვადასხვა არხებზე. ეს და ჩვენ გვინდა რომ გქონდეს, გვაქვს პრეტენზია რომ გქონდეს ამ ქვეყნის ყველაზე რეიტინგული ქართული სერიალი და ჩვენ გვექნება ამ ქვეყნის ყველაზე რეიტინგული ქართული სერიალი, როგორ მხიარული. ყველაზე მასშტაბური ტელეპროექტი იწყება. მე ვამბობ, სანამ ახალი მუსიკალური პროექტი და სერიალი დაიწყება, ხვალ 22 საათზე მხოლოდ ქართულის ფავორიტებს გაიცნობთ. წარმატებას უსურვებ, მხოლოდ ქართულს წარმატებას უსურვებ პირველ რიგში კონკურსანტებს, ერთ-ერთმა მათგანმა უნდა გაიმარჯვოს, წარმატებას უსურვებ ჟიურის, რომლის წევრიც მე ჯერ არ ვარ, მაგრამ ვიქნები, როდესაც ლაივებამდე მივალ და წარმატებას უსურვებ, რა თქმა უნდა, მთავარ არხს, რომელმაც შექმნა და ხვალ პირველად შემოგთავაზებთ ამ პროექტს. ახლა კი მხოლოდ ქართულის ავტორი ნიკა გვარამია თავისი სხვა საავტორო გადაცემით გააგრძელებს მთავარი არხის ეთერს. ეს იქნება მთავარი აქცენტები. მე კი გემშვიდობებით მომდევნო კვირამდე კარგად იყავით.